ეს 19 თებერვალია, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ეს TV Pirveli-ა, BMG-ის გუნდი იწყებს მაუწყებლობას თქვენთვის და ყველას ბედნიერ უზრუნველ შემოსავლიან კვირის დღეებს გისურვებთ. წარმატებული კვირა გქონოდეს. ამასობაში რამდენიმე საინტერესო ამბავი გვაქვს თქვენთვის გამზადებული მთელი დღის განმავლობაში. აქვს პატივი, რომ ეს დილა კვლავ თქვენთვის გავხსნა საქმიანი დილის ეთერი. მოკლედ, თუ ვიზის დამრღვევთა რიცხვი გაიზრდება, შემდეგ ჩვენ ამ მექანიზმის ამოქმედებას დავიწყებთ, ასე რომ ყველაფერი საქართველოსზეა დამოკიდებული. ამის შესახებ გერმანიის შინაგან საქმეთა მინისტრმა ტომას დე მაიზერმა ქართულ ჟურნალისტებს განუცხადა თავის სამშობლოში. გერმანიის შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადებით ის საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს მიხეილ ჯანელიძე შეხვდა, რა დღესაც საქართველოს უვიზო და მათ სწორედ უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით ისაუბრეს. მისი თქმით, შეჩერების მექანიზმის ამოქმედება ჯერ არ იგეგმება, თუმცა აღნიშნავს, რომ ვიზის დამრღვევთა რაოდენობის ზრდა და დინამიკა შემაშფოთებელია. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, ეს კრიმინალის ზრდა ამ პრობლემის მოგვარებაში საქართველოს აქტიურად არის ჩართული და ალბათ კიდევ უფრო მეტადაც უნდა გააქტიურდეს. ამას მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციაშიც იზიარებენ. ყველაზე მნიშვნელოვანი ზომა, რაც საქართველოს მთავრობამ უნდა მიიღოს, არის ორმხრივი შრომითი მიგრაციის ხელშეკრულების შესახებ ევროკავშირის დაინტერესებულ ქვეყნებთან მოლაპარაკებები და ხელშეკრულებების პრაქტიკაში განსახორციელებლად IOM-თან და კერძო სექტორთან თანამშრომლობას. აი ამას ამბობენ მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციაში, რომელსაც ნეტგაზეთმა უვიზო რეჟიმის თვალსაზრისით საქართველოს წინაშე მდგარი გამოწვევების შესახებ შეკითხვა დაუსვა. ყოველთვის გქონდა ჩემი ქართველების იმედი, რომ ევროპას ნამდვილად გააოცებდნენ, ჯერ გასაოცარი დემოკრატიით და მერე ქცევით. იმედია საერთო ძალებით აღიშთობა მათი ხელმრუდობა თუ სხვა ტიპის კრიმინალური გადახვევები და მკაცრად მოეთხოვებათ ამ მენტალიტეტის ადამიანებს და რეალურად დამნაშავეებს სასჯელით და საზღაურიც. სხვაჩვენს ბევრს ვეძებდი თუ ცოტა ვცდილობდი მომიპოვებინა მიზეზი და გულისწყრომა გერმანელებისა, მათი შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადებას რამდენიმე კვირის წინ უძღო და კიდევ ერთი გერმანელი მაღალჩინოსნის განცხადებაც ქართველების ხელით და მათი მონაწილეობით მოჭარბებულ კრიმინალზე. და ბოლოს მე მგონი მივაგენი, თუმცა ქართველებმა გერმანიაში მარტო, ასე ვთქვათ, კრიმინალით კი არ ვარ განთქმულნი, მაგრამ ნამდვილმა ვაჟკაცებმა, მისაბაძმა ვაჟკაცებმა საქართველოს მორაგბეთა ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატის მეორე ტურში გერმანია 64-0 დაამარცხეს. თამაში ქალაქ ოფენბახში გაიმართა, ეთქობა მაგარი გავაბრაზეთ ჩვენი გერმანელი პარტნიორები და კიც მივიღეთ მოჭარბებულად ნაწილობრივ დამსახურებული საყვედურები. ვიდრე ჩვენი რაგბისტების ამბავ შეიტყობდა, ეთქობა ქართველთა საქმენი საგმირონი შეიტყო. საერთოდ გამოვიდა მწყობრიდან და სათითაოდ ყველას მოუკითხა კეთილები და მერე ვიდეო აპარატურასაც გადაწვა. აბა სხვანაირად როგორ უნდა ავხსნათ, რომ საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ არსებული აპარატურა, ვიდეო აპარატურაზეა საუბარი. პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის ბრიუსელში ვიზიტის დროს გაფუჭდა და საჭირო გახდა მოკლე ვადებში ახალი აპარატურის შეძენა. მთავრობა ვიდეო გადაღებებისთვის საჭირო აპარატურის შესყიდვას დაჩქარებული წესით ითხოვს და მზად არის ამ ყველაფერში 38,000 ლარის გადაიხადოს მოთხოვნა შესყიდვების სააგენტოში უკვე გაგზავნილია. პრემიერ-მინისტრს საკმაოდ საინტერესო შეხვედრები ჰქონდა ევროპაში. ამაზე მოგვიანებით მოგახსენებთ. აი ამ აპარატურით გადაღებული მასალა ნაკლებად მგონია მოხდეს LED ეკრანებზე, თუმცა თბილისის მერის მიერ დაპერფორმანსებული აი სელფ-ვიდეოებისთვის ნამდვილად კარგი ალოკაციაა. თბილისის მერია LED ეკრანებში 90,000 ლარს დახარჯავს. მერია თანხას 2018-19 წლის ბიუჯეტებიდან გადაიხდის სატენდერო პირობების თანახმად. LED ეკრანის გამოყენება შესაძლებელი უნდა იყოს როგორც დახურულ, ისე ღია სივრცეში გადახურვის ქვეშ. შემსყიდველის დავალების შემთხვევაში მიმწოდებელი ვალდებულია უზრუნველყოს სხვადასხვა ადგილზე ერთდროულად არანაკლებ 3 ღონისძიების LED ეკრანებით მომსახურების გაწევა. ჩამურად არანაკლებ 30 კვადრატული მეტრი ეკრანით. მერია კონტრაქტორს 23 თებერვალამდე წარდგენილი წინადადებით შეარჩევს, ასე რომ დაინტერესებულ კომპანიებს თუ ინდივიდებს ჯერ კიდევ კვირის ბოლომდე გაქვთ დრო. სხვათა შორის გერმანული თემა რო გავაგრძელოთ,
წარმოშობით გერმანელია, მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის დამფუძნებელი კლაუს შვაბიც. ეს ის ფორუმია, რომელიც ხშირად გვანებიურებს სხვადასხვა საინტერესო და მიმზიდველი ანალიტიკებით თუ რეიტინგებით. ამ კვირაშიც ქართულმა Forbes-მა მორიგი საინტერესო კვლევა გამოაქვეყნა. მსოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა 2018 წლის ინკლუზიური განვითარების ინდექსი IDI გამოაქვეყნა. ინდექსი მსოფლიოს 103 ქვეყნის მონაცემებს აერთიანებს. ინსტიტუტების განვითარების, ცხოვრების ხარისხისა და მოსახლეობის შორის უთანასწორობის გათვალისწინებით რეიტინგში საქართველოს განვითარებადი ეკონომიკების ჯგუფშია მოხვედრილი და მათ შორის 32 ადგილს იკავებს. ბოლო 5 წლის განმავლობაში აგერ ბატონო, საქართველოს გულა რეიტინგში 6.8%-ით არის გაზრდილი. განვითარებადი ქვეყნების ჯგუფში მსოფლიოს 79 ქვეყანა შედის, მათ შორის პირველ ადგილს იკავებს ლიტვა. მეორე პოზიციაზე კი გახლავთ უნგრეთი. საქართველოს მეზობელი აზერბაიჯანი სიაში მესამე ადგილზეა. თურქეთი მე-16-ზე, ხოლო რუსეთი მე-19-ზე, 45 პოზიციაზე გახლავთ სომხეთი. საქართველოს პოზიციები ძირითად კატეგორიებში ასე გამოიყურება: ზრდა და განვითარება 3.1 ქულით. საქართველოს 79 ქვეყანას შორის 36 ადგილზეა. ბოლო 5 წელიწადში საქართველოს პოზიცია აღნიშნულ კატეგორიაში 10%-ზე მეტი გაიუმჯობესა. მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 34 ადგილი, ზრდა ბოლო 5 წელიწადში 6.2%-ით. სამუშაო ძალის პროდუქტიულობა 57 ადგილი, აქ ზრდა გვაქვს 4.5% და ჯამთელი სიცოცხლის ხანგრძლივობა 66 წელიწად ნახევარი მოდის. აქ 23 ადგილზე ვართ და დასაქმებულთა რაოდენობით ვართ 52 ადგილზე, ზრდა ბოლო 5 წელიწადში გვაქვს რაღაც 3.1%. საქართველოს პოზიცია გაუმჯობესდა ჯინის კოეფიციენტის მიხედვით. ეს კოეფიციენტი ალბათ ბევრს დაინტერესებს. და მანამ ჯგუფში 53 ადგილი დაიკავა, რაც 5 პოზიციით გაუმჯობესებული მაჩვენებელია. მიუხედავად ამისა, საქართველოს პოზიცია ჯამში 7 ადგილით არის გაუარესებული სიმდიდრის განაწილების კატეგორიაში და ქვეყანამ 30 ადგილი დაიკავა. განვითარებული ქვეყნების ჯგუფში პირველ ადგილზე არის ნორვეგია. დიდი შვიდეული ეკონომიკებიდან რეიტინგში ყველაზე კარგი პოზიცია აშკარად გერმანული მაქვს დღევანდელი პროლოგი აქვს გერმანიას და ის მე-12 ადგილზეა. რაც შეეხება განვითარებად ქვეყნებს, პირველი ათეულიდან ეს 6 ქვეყანა ევროპულია: ლიტვა, უნგრეთი, ლატვია, პოლონეთი, ხორვატია და რუმინეთი. აგერ როგორც ახლა თქვენ ამას ყველაფერს ხედავთ ჩვენს გრაფიკაზე. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი აღნიშნავს, რომ ქვეყნები განსაკუთრებულ სარგებელს იღებენ ევროკავშირის წევრობისგან, შედეგად იზრდება ქვეყნებში ცხოვრების დონე და მცირდება უთანასწორობა. რეიტინგზე, უпростоრად რეიტინგებზე დავიწყე საუბარი და მე მგონი დროა უკვე რომ ანალაპიაშვილი შემომიერთდეს. დილამშვიდობის ანა. როგორ კორელაციაში შეიძლება იყოს თითოეული ქვეყნის მონაცემი იმ რეიტინგიდან, რომელიც ახლა შენ გაგოცანი ბლუმბერგის კიდევ ერთ რეიტინგთან, მაგრამ ფაქტია, რომ ეკონომიკა დეპრესიულობაზეც მოქმედებს, მათ შორის მასშტაბურად და სრულიად მთელი ქვეყნის მოსახლეობის. ბლუმბერგის ანალიტიკოსებმა მსოფლიოს 66 ქვეყნის ეკონომიკის ანალიზის შედეგად ყველაზე მეტად და ყველაზე ნაკლებად დეპრესიული ეკონომიკის მქონე ქვეყნების რეიტინგი შეადგინეს. ეკონომიკის რანჟირებისას ექსპერტებმა ორიენტირად ინფლაცია და მუშავრობა აიღეს. უკვე 4 წელია, უკვე მე-4 წელია, რაც ეკონომიკის ანტი-რეიტინგის სათავეში ვენესუელაა. ანუ ბოლო ადგილზე არიან, შეგვიძლია ასეც ვთქვათ. მეორე ადგილს კი სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა იკავებს. მესამეზე ამ შემთხვევაში არგენტინა მოხვდა. დეპრესიული ეკონომიკის ათეულში ასევეა ეგვიპტე, საბერძნეთი, თურქეთი, უკრაინა, ესპანეთი, ბრაზილია და საუდის არაბეთი. მე მგონი უნდა გაგვიხარდეს, რომ აქ საქართველო არ არის. თუმცა ამავე ათეულში წინა წელთან შედარებით დადებითი დინამიკა აქვს ეგვიპტეს და უკრაინას. ყველაზე ნაკლებად დეპრესიულ ეკონომიკებად კი ექსპერტებმა რა თქმა უნდა ტაილანდი მიიჩნიეს. მას მოჰყვა სინგაპური, მესამეზე კი იაპონია და შვეიცარია არიან. ათეულში ასევე ტაივანი, ისრაელი, ისლანდია, ნორვეგია, სამხრეთ კორეა და მე-10 ადგილს დანია და ჰონგ-კონგი იკავებენ. არის კორელაციაში, დამიჯერე 100-ია. ამ რეიტინგში საკმაოდ მშვიდად გრძნობს თავს ევროპა, სადაც თავის მხრივ ჩვენ არამხოლოდ კრიმინალით ვიწონებთ, საამაყოც ბევრი გვაქვს და არამხოლოდ რაგბი. ქართველებს გულისხმობს ხადია. კომპანია
კარგად გთხოვთ მომისმინოთ. 2017 წელს 800 ტონა ხილის ჭირი და სამკურნალო მცენარე დაამზადა, რომელიც ევროპაში გაყიდა. წლის ბოლომდე კიდევ 10%-იან ზრდას გეგმავთ. გასულ წელს 800 ტონა პროდუქცია ვაწარმოებთ, რისთვისაც 3500 ტონა ნედლეული გადავამუშავეთ. შარშან მნიშვნელოვნად გავფართოვდით. გავხსენით ახალი მიმღები პუნქტი და საკომუნიკაციო ცენტრი ონში, სადაც მოსახლეობისგან ყველა სახის ხილს და კენკრას ვიბარებთ. გასულ წელს ასევე ავამუშავეთ ახალი საწარმო ახალციხეში, სადაც ველური მცენარეების მიღება და გადამუშავება ხდება. ხილი, რომლისგანაც ჭირს ვამზადებთ, ორგანულია და ბიოსერტიფიცირებული. განუცხადა BMG-ს კომპანია გეოფლაუერის დამფუძნებელმა გოჩა ძნელაძემ. გეოფლაუერის ქარხანა ამბროლაურში 2000 წლიდან ფუნქციონირებს. კომპანია ISO სერტიფიკატის მფლობელია. მე დიდი პატივისცემით და განსაკუთრებული წარმატებები მინდა ვუსურვო კომპანიას და მის მესვეორებს, მის თითოეულ თანამშრომლებს. არისვენებს და რთულია მოისვენოს მისი დამფუძნებლის ხელში. ჩემთვის გამორჩეულმა კიდევ ერთმა რესურსოა. საუბარია You Georgian Info-ზე, რომელსაც ლიკა ბასილაია შავგულიძე და სხვა ნიჭიერთა გუნდი მართავს. კომპანია BPC, რომელიც ასკილისა და ალუბლის ეკოლოგიურად სუფთა წვენებს აწარმოებს, ინგლისურ კომპანია იტაკვა გრუპთან მოლაპარაკებებს გაზაფხულზე დაასრულებს. ქართულ ნატურალურ წვენებს ინგლისში სწორედ იტაკვა გრუპი შეიტანს. BPC-ის მოლაპარაკებები ასევე აქვს ჰოლანდიურ კომპანიასთანაც, რომელსაც ნატურალური წვენების ნიმუშებს უახლოეს მომავალში მიაწვდის. და ეს არ არის ყველაფერი ქართველების წარმატებებზე ევროპაში და განსაკუთრებით დაბრექსიდებულ ინგლისში. ორი ქართული კომპანია ინგლისში გასაგზავნად მატყლის მორიგ პარტიას ამზადებს. კომპანია ქართული მარტყლის კომპანია, ესე ქვია ამ შეფასეს. მისი დამფუძნებელი ზაურ კულიევი პირველი იყო, ვინც მატყლი ევროპაში გაიტანა. იგი ამბობს, რომ ამჯერად 100 ტონაზე აქვს შეკვეთა დიდი ბრიტანეთიდან, თუმცა ნედლეული რომ იყოს, მეტის გაგზავნასაც შეძლებდა. ქართული მატყლის კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ პოტენციური პარტნიორები ცოტა ხნის წინ გერმანიიდან და იტალიიდანაც დაუკავშირდნენ და თანამშრომლობის სურვილი გამოთქვეს. შეკვეთა ინგლისიდან მეორე ქართულ კომპანიასაც აქვს, Georgian Wool's უკაცრავად. მათ გასულ წელს ბრიტანეთში ერთი პარტია უკვე გაიტანეს, წელს 20 ტონაზე მეტი შეკვეთა აქვს და საჭირო რაოდენობის მატყლი საექსპორტო თებერვლის ბოლომდე უნდა შეაგროვოს. კომპანიის წარმომადგენელი გია ხადილაშვილი ამბობს, რომ ხარისხიანი სუფთა მატყლის შეგროვება ამ სეზონზე ჭირს, რადგან მთაში ჯერ თოვლია და ტრანსპორტირებაც გაძნელებული. ადგილობრივებისგან კომპანია კილოგრამ მატყლს 40-დან 60 თეთრად იბარებს. ინგლისელმა დამკვეთვა შესაწყიდი ფასი Georgian Wool's-ად შეუმცირა, რისი მიზეზიც პროდუქციის ხარისხი გახდა. ჩვენ მოვიკითხეთ და იგი ბრძანებს, რომ ჩვენი მატყლის სქელი, ქართული მატყლის სქელი და უხეშია. ის უმეტესად ხალიჩებისთვის გამოიყენება, ამის გამო მისი გარეცხვა და დამუშავება არ შეგვიძლია და შესაბამისად მაღალ ფასსაც არ იხდიან. ზუსტად ეს განაცხადა You Georgia Info-სთან საუბრისას გია ხადილაშვილმა. მათთვის ვინც არ იცით, ან პერიოდულად ხსდებათ ხელი სხვადასხვა ევროპულ ფასეულობებზე, ევროკავშირის ქვეყნებში მატყლის როგორც ცხოველური წარმოშობის პროდუქტის შეტანას ევროკავშირის დირექტივა 152/2011-ის და შესაბამისი დირექტივა 97 არეგულირებს და საკმაოდ წარმატებით. ამასობაში საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი, ბელორუსი, მოლდოვა და უკრაინა მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდასაჭერად მატყლს არა, მაგრამ აი 27.19 მილიონ ევროს ნამდვილად მიიღებენ. პროგრამა მიკრო და მცირე საწარმოების, ასევე დაბალი შემოსავლების მქონე საოჯახო მეურნეობის ფინანსებზე წვდომას ითვალისწინებს. ცნობილია, რომ გამოყოფილი თანხა 6 ქვეყანაზე პროპორციულად გადანაწილდება, თუმცა აი როდის მიიღებენ ბენეფიციარები დახმარებას და რა კრიტერიუმები დაუწესდებათ მათ, ეს დეტალები რამდენიმე კვირაში გაირკვევა. მაგრამ მე მგონი ამასობაში რაღაცა გაარკვია ანალაპიაშვილმა, რომელიც ახლა კვლავ მეხიდება.
პრინციპში კიდევ ერთი მიმართულება, რომელიც ევროპული ბაზრის ნაწილში ჩვენთვის საინტერესოა, ცხოველურ ნაწარმთან ერთად ეს არის ევროპული ბაზრის ასათვისებლად თევზისა და თევზის ნაწარმი, რომელზეც ასევე მუშაობა აქტიურად მიმდინარეობს და პრინციპში სტარტი გარკვეულწილად ავიღეთ კიდეც, თუმცა არა სრულფასოვნად და არამხლად ისე, როგორც მატყლის ან თუნდაც სხვა ხილის შემთხვევაში. მეთევზეობის და აკვაკულტურის განვითარებაში FAO დაგვეხმარება, იმისათვის რომ კიდევ უფრო უკეთესი შედეგები გქონდეს, ამისთვის შეთანხმება იტალიაში შედგა და შედეგად სოფლის მეურნეობის მინისტრი გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის გენერალური დირექტორის მოადგილესაც შეხვდა, სადაც მთავარი საკითხი სწორედ ეს იყო. ტექნიკური დახმარების პროექტი კი თავის მხრივ გულისხმობს მონაცემთა შეგროვების გაუმჯობესებას, წყალქვეშა რესურსების მდგრად გამოყენებას, სპეციალისტთა გადამზადებას, ასევე კონტროლისა და მონიტორინგის სისტემების დანერგვას, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი უნდა იყოს. შეხვედრაზე საუბარი კლიმატის ცვლილებებს შეეხოდა გარემოს დაცვის კუთხით FAO-სთან თანამშრომლობის საკითხებსაც. როგორც მინისტრმა ლევან დავითაშვილმა თქვა, შავ ზღვას უზარმაზარი პოტენციალი გააჩნია თევზჭერის და აკვაკულტურის კუთხით და იმედია, რომ ამ თანამშრომლობით ამ პოტენციალის გამოყენებას კიდევ უფრო უკეთ შევძლებთ. ინშალლა. მას შემდეგ, რაც საფრანგეთის განათლების მინისტრი გამოვიდა ინიციატივით, რომ სკოლებში მობილური ტელეფონები და ტაბები აიგრძალოს, მხოლოდ BMG აცდილობს გაუშვა შანსი ხელიდან და თვალყური ადევნოს შეძლების დაგვარად ამ ქვეყანასაც. მიუხედავად იმისა, რომ საფრანგეთში უმუშევრობის მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია, ფრანგული კომპანიები დასასაქმებლად სასურველ კადრს ვერ პოულობენ. აღნიშნული შესახებ ინფორმაციას ბლუმბერგი ავრცელებს, ქვეყანაში დაახლოებით 3,5 მილიონი ადამიანი არის უმუშევარი და გასულ წელს 200,000-დან 330,000-მდე ვაკანსიის განაცხადი გამოხმაურების გარეშე დარჩა. აი ამას წერს საფრანგეთის ეროვნული დასაქმების სააგენტო. ასეთი სტატისტიკის მთავარ მიზეზად ადგილობრივ კომპანიებში გამოცხადებულ პოზიციებზე შესაფერისი კანდიდატების ნაკლებობას ასახელებენ. ეს პრობლემა არც საქართველოშია გადაჭრილი. ამაზე ცოტა მოგვიანებით საქმიანი დილის მაყურებელი უფრო დაწვრილებით მიიღებს ინფორმაცია. მოდი იქამდე გადავხედოთ დღევანდელ სტუმრებს და თემებს, რომელიც შემდეგი 2 საათ ნახევრის განმავლობაში შეავსებს თქვენი საქმიანი დილის ეთერს. 19 თებერვალს დილას საქმიანად იწყებენ ნუცა ქურიძე, ანა ვეცკო, როინ ლამპარაძე, თათია ჩაფიჩაძე და ივა მინდაძე, ბექა ბაციკაძე, სურა ბოქოლიშვილი და ვატო ნაცვლიშვილი, ელენე ჩომახიძე და ბილსის პარტნიორი ალექსანდრე ბოლქვაძე. რა თქმა უნდა, ემილ ავდალიანი ქართული ბიზნესის ისტორიებით. დილა საქმიანია TV პირველზე. ოცდათსამეტი მომხრე და 5 მოწინააღმდეგე თბილისის საკრებულო 2018 წლის ბიუჯეტის პროექტში ცვლილებები შეიტანა. აჭარაში 2018-2019 წლებში 10 ახალი სასტუმროს გახსნა იგეგმება, შედეგად აჭარას 2039 დამატებითი სასტუმრო ოთახი შეემატება. თბილისთან ახლოს ლილოს მიმდებარე ტერიტორიაზე ვისკის საწარმო აშენდება, რომელიც შემოდგომაზე გაიხსნება. ანა, დარწმუნებული ვარ, შენ გექნება განსაკუთრებული ინფორმაცია თუ რა ხდებოდა თბილისის საკრებულოში. თუმეტეს ორშაბათი დილაა, საეთერო ნერვიულობს და სხვადასხვა ღილაკებს აჭერს აშკარად ხელს, მაგრამ რისთვის ვართ ჩვენ აქ? საიმისოდ, რომ ბიზნესის და ეკონომიკის ახალი ამბები დროულად და ხარისხიანად შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. რა თქმა უნდა, გასულ კვირასაც შევაჯამებთ, უქმეების ამბებიც არ გამოგრჩება და ყველა მნიშვნელოვანი ბიზნესი ახლა ეხად მოიყრის თავს. პირველ ნაწილში არც მეორე ნაწილი უნდა გამოტოვოთ, იქამდე კი სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. დედაქალაქის საკრებულომ 2018 წლის ბიუჯეტის პროექტში ცვლილებები შეიტანეს. ხდომაზე საკითხის მხარი 33 დეპუტატმა დაუჭირა, 5 კი წინააღმდეგი იყო. თბილისის 2018 წლის ბიუჯეტი, რომელიც 861 მილიონ ლარს შეადგენს, 897 მილიონ ლარამდე იზრდება. ზრდა გასული წლის ბოლოს გადაჭარბებულმა შემოსავლებმა და ეკონომიებმა განაპირობა, რომელიც ჯამში 35 მილიონ ლარს შეადგენდა. სახლის ძირითადი ნაწილი საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებას უნდა მოხმარდეს. დაგეგმილია ახალი 100 ავტობუსი
მისთვის შემოყვანა. და როგორც მერის მოადგილემ განაცხადა ირაკლი ხმალაძემ, შემდგომ წლებში ავტოპარკი კიდევ უფრო მეტად უნდა განახლდეს. ამასთან 4,100,000 ლარით გაიზრდება საბავშვო ბაგა-ბაღების რეაბილიტაციისათვის განკუთვნილი თანხები. ირაკლი ხმალაძემ ასევე აღნიშნა, რომ რამდენიმე ბაღში ავარიული მდგომარეობის გამო ბავშვები სხვადასხვა ბაღში არიან გადანაწილებული და მათი რეაბილიტაცია მოხდება. ასევე 4 მილიონ ლარამდე გაიზრდება გამწვანების და მოვლა პატრონობის ღონისძიებების დაფინანსება. მეტროსადგურების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით კი განმარტეს, რომ დაგეგმილი იყო 11 მეტროსადგურის რეაბილიტაცია, თუმცა ექსპერტიზის ჩატარების შედეგად 7 მეტროს სადგურში არჩევენ, შესაბამისად კი დაფინანსება 5 მილიონი ლარით შემცირდება. ეს თანხა 100 ახალი ავტობუსის შეძენასაც მოხმარდება, რომელიც დამატებას გულისხმობს. ასევე ირაკლი ხმალაძემ ისაუბრა, რომ განხორციელდება სხვადასხვა ცვლილება ბიუჯეტში. კორექტირების ერთ-ერთი მიზეზი კი, როგორც ის განმარტავს, მერიის სტრუქტურებში მომხდარი რეორგანიზაცია, ახალი აიპების და შეპასების შექმნა მათ შორის. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების ministris მოადგილე აზიის განვითარების ბანკის დირექტორს და ასევე აზიის ბანკის სათა ოფისის ენერგეტიკული დეპარტამენტის წარმომადგენლებს შეხვდა. ამ შეხვედრაზე მხარეებმა მიმდინარე წლის სექტემბერში დედაქალაქში აზიის განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერით დაგეგმილი საინვესტიციო ენერგეტიკული ფორუმის მოსამზადებელი და საორგანიზაციო საკითხები განიხილეს. ამ ფორუმში მონაწილეობას ცენტრალური აზიის რეგიონული ეკონომიკური თანამშრომლობის წევრი ქვეყნები, ასევე სამთავრობო, საერთაშორისო და კერძო სექტორის წარმომადგენლები მიიღებენ. შეხვედრაზე საუბარი შეეხო ასევე სამინისტროსა და აზიის განვითარების ბანკს შორის დაგეგმილ ერთობლივ საომავლო პროექტებს, მათ შორის ენერგეტიკის მზის მოტივტივე სისტემების განვითარების და სხვა თანამედროვე მაღალტექნოლოგიური მოწყობილობების დანერგვასთან დაკავშირებულ საკითხებს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო კვლევითი ცენტრი კი ფერმერებს მოუწოდებს, რომ თხილის დაავადების თავიდან ასაცილებლად თებერვალ-მარტში აგროტექნიკური სამუშაოები აქტიურად განახორციელონ. ინფორმაცია თავად გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ გაავრცელა და მათივე ცნობით ბოლო 3 წლის მონაცემით დასავლეთ საქართველოში თხილის მოსავლის შემცირების უმთავრესი მიზეზი არის გულის სიდამპლე, რაც განპირობებულია სოკოვანი და ბაქტერიული დაავადებებით, ასევე ინვაზიური მავნებლის აზიური ფაროსანას მოქმედებით. ფერმერთა ძალისხმევა უნდა წარიმართოს სწორედ ამ ფაქტორების გათვალისწინებით აღნიშნავს უწყება. აჭარაში 2018-19 წლებში 10 ახალი სასტუმროს გახსნა დაგეგმილი. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით სასტუმროებს შორის არის Marriott, Tower Swiss ჰოტელი, ასევე Meriden International Hotels and Resorts, Pullman Hotels and Resorts, Wellness Resorts and Spa, ასევე Ramada Resorts, Metro Sky Tower და Twin Tower. სასტუმროების გახსნის შედეგად კი აჭარას 2039 სასტუმრო ოთახი შეემატება. 2017 წელს რეგიონში 4 ახალი სასტუმრო გახსნილი. 2018 წელს გროზნოსა და თბილისის შორის პირდაპირი ავიარეისები დაინიშნება. ამის შესახებ ტას გროზნოს აეროპორტის გენერალურმა დირექტორმა მიაწოდა ინფორმაცია. 2018-ში გროზნოსა და თბილისის შორის პირდაპირი ავიარეისები იქნება, საერთოდ აპრილიდან ახალი მარშრუტების შემოყვანას გეგმავთ, მათ შორის დუბაისა და ამანის მიმართულებით აღნიშნავს ის და ამბობს, რომ იგეგმება სოჭის, დონის, როსტოვისა და სიმფეროპოლის მიმართულებით ახალი პირდაპირი რეისების დანიშვნაც. მცხეთის კინოთეატრის შენობა კი არქეოლოგიურ მუზეუმად გადაკეთდება. პროექტს მუნიციპალური განვითარების ფონდი მსოფლიო ბანკის რეგიონული განვითარების მესამე პროექტის ფარგლებში ახორციელებს. სამშენებლო სამუშაოები წელს დაიწყო და მისი ღირებულება 2019 წლის ზაფხულში იგეგმება. პროექტის მიხედვით კი შენარჩუნდება არსებული შენობის სამხრეთი ფასადი, მიმდებარე კიბეები, ორივე პანდუსი და სკვერში მდებარე შადრევანი. სამშენებლო სამუშაოებს კომპანია ჯავა ახორციელებს. ჯამური ღირებულება 8,688,328 ლარია. შენობა მცხეთის ცენტრში სამთავროს მონასტრის მიმდებარედ მდებარეობს. ორსართულიანი ნაგებობა კი არაგვის კარიბჭის არქეოლოგიურ ძეგლზე აშენებული გასული საუკუნის 70-იან წლებში და შუა საუკუნეების ძეგლს წარმოადგენს. თბილისთან ახლოს ლილოს მიმდებარე ტერიტორიაზე ვისკის საწარმო აშენდება, რომელიც
შემოდგომაზე გაიხსნება. ეს BMG-ის სასკანალიზმების დამფუძნებელმა ჯიმშერ ჩხაიძემ განუცხადა. ის განმარტავს, რომ საწარმოში პირველ ეტაპზე 5 მილიონი ლარის ინვესტიციას დებენ, რაც საბოლოო ჯამში 30 მილიონ ლარამდე გაიზრდება. თანამედროვე სტანდარტების ქარხანა საუკეთესო ევროპული დანადგარებით აღიჭურება, განმარტავს ის და ამბობს, რომ დიდი ნაწილი შეძენა უკვე გერმანიაში იგეგმება. შესაძლებელი იქნება როგორც ალაუს გაღვივება, ისე ვისკის დისტილაცია. კომპანიის გათვლებით საწარმოს წელიწადში დაახლოებით 1500 ტონა ალაუს გადამუშავების შესაძლებლობა ექნება. ნედლეულის ძირითადი ნაწილი კი ადგილობრივი წარმოების მარცვლეული უნდა იყოს. Bloomberg-მა ერთ-ერთ ქართულ მაინერზე დაწერა საკმაოდ ვრცელი სტატია. გამოცემის ინფორმაციით, ვახტანგ გოგოხია ხელს ალტერნატიული ენერგიების დახმარებით მაინინგის განვითარებას უწყობს. იმისთვის, რომ კონკურენცია გავუწიოთ კრიპტოვალუტის მდიდარ მომპოვებლებს, საჭიროა საქართველოში აშენდეს შედარებით იაფი გარემოს დაცვისკენ მიმართული და მდგრადი მაინინგ სადგურები, ამბობს Bloomberg-თან გოგოხია. გამოცემა წერს, რომ მის გეგმებში ქარის და მზის ენერგიის მიღებაც არის სააგენტოს მზის პანელებითა და ქარის ტურბინებით გამომუშავებულ ელექტროენერგიას მაინინგის მომავალს უწოდებს. სტატიაში ასევე ნახსენებია Pirveli ჯგუფი, როგორც კრიპტოვალუტის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მომპოვებელი კომპანია. Bloomberg-ს Forbes-მა ქართულმა გამომცემლობამ და საქმიანობამ დიდი ხნის წინ დაასწროს. Just Capital-ზე დაყრდნობით კი კიდევ ერთი საინტერესო ამბავი გოლდება, რომელიც Forbes ჯორჯია მოამზადა. ქართული გამომცემლობა სოციალური, კულტურული და ეკოლოგიური პასუხისმგებლობის მქონე 100 კომპანიის რეიტინგს აქვეყნებს ამჯერად. რა შეიძლება მომხმარებლები ამა თუ იმ ბიზნესისაგან ეს კითხვა ყოველი კომპანიის მთავარ საზრუნავს წარმოადგენს. Just Capital-მა სწორედ ამ კითხვაზე დაყრდნობით გამოკითხა დაახლოებით 72,000 ამერიკელი და 877 უმსხვილესი საჯარო კომპანია, რომელთა მოლოდინების მიხედვითაც გაიყო 7 საზომი ერთეული. თუ რომელი კომპანიები მოხვდნენ რეიტინგში და რა საზომი ერთეულები გახდა მათთვის დომინანტური, ამ თემით უკვე ანუკა ჯოხაძე დაინტერესდა და ის საქმიანი დილის ეთერში გვერდება. ანუკა, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა, ანა, მოგესალმებით თქვენ და რა თქმა უნდა მივესალმებით ჩვენს მაყურებელსაც, რომლებსაც Forbes-ის საქმიანი ინფორმაციებით ყოველთვის ანებიურებს. რაც შეეხება Just Capital-ის რეიტინგს, მასში ისეთი საზომი ერთეულები გამოიყო, როგორიცაა სამუშაო ძალისადმი მოპყრობა, კომუნები, პროდუქტები, მომხმარებლები, მენეჯმენტი, ეკოლოგია და სამუშაო ადგილები. ამერიკელების დაახლოებით 84%-ისთვის მნიშვნელოვანია სამუშაო ადგილებზე სამართლიანი ანაზღაურება, არადისკრიმინაციული გარემო და უსაფრთხოება. სწორედ ამ ახასიათებლების მიხედვით პირველ ადგილს კომპიუტერული კომპანია Nvidia იკავებს. რაც შეეხება დეტალებს, კომპანია $30,000-მდე სტუდენტურ სესხებს ფარავს, ხოლო ახალ ბედადედებს 22 კვირიან შვებულებაშიც უშვებს. ამ ყველაფერს კი საგანგებო თანამშრომლებისთვის შექმნილი ფასდაკლებები და აქციები ემატება. შენ ანუკი როგორც აღნიშნე დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ერთ-ერთ საზომ ერთეულად Just Capital-მა კომუნები აირჩია. მე მაინც ესეთი რამ მაინტერესებს, ხო კითხულობ ამას დამატებით კიდევ და რამდენად მნიშვნელოვანი იყო მოსახლეობისთვის ეს მახასიათებელი და ვინ აღმოჩნდა ლიდერი. დიახ, გიორგი, გამოკითხულთა დაახლოებით 80%-ისთვის მნიშვნელოვანია ამა თუ იმ კომპანიის ურთიერთობა კომუნებთან. შესაბამისად, Just Capital-მა ამ შემთხვევაში 100 კომპანიას შორის ლიდერად Intel-ი დაასახელა, რომელმაც თავისი 106 თანამშრომლისთვის მოხალისეობრივი აქტივობის წასახალისებლად დანამატები დააწესა. შესაბამისად, რიცხვები ნამდვილად შთამბეჭდავი აღმოჩნდა. დაქირავებულთა 38% მოხალისეობრივ საქმიანობებში აქტიურად ჩაერთო. მათი რიცხვი კი წლიდან წლამდე იზრდება. მსოფლიოს წამყვანი კომპანიები ყოველდღიურად მუშაობენ, რათა მათმა პროდუქციამ ბაზარზე კონკურენტული უპირატესობაც მოიპოვოს. კომპანია Texas Instrumentalsმა მოახერხა თავისი პროდუქცია მომხმარებლისთვის ყოველდღიურ საჭიროებასთან ერთად ინოვაციურიც გაეხადა. კომპანიას შექმნილი აქვს დაახლოებით 44,000 პატენტი, რომლებიც მომხმარებლებში ყოველჯერზე სულ უფრო მეტ ინტერესს იწვევს. მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია ასევე დასაქმება. ამ შემთხვევაში რომელი კომპანიაა ლიდერი? ანა, ჩვენ და გასაკვირად ყველაზე მეტი სამუშაო ადგილი გამოკითხულთა აზრით Amazon-მა შექმნა. 2011-16 წლებში Amazon-მა დაქირავებულთა რიცხვი გააექვსმა, მაგრამ დასაქმებულთა რიცხვმა ამ შემთხვევაში 180,000 მიაღწია, ხოლო 2018 წელს დამატებით კიდევ 100,000 ადამიანის დასაქმებას გეგმავს. მსოფლიოს მძლავრი კომპანიებისთვის, რაც დრო გადის, ეკოლოგიური აქტივობები სულ უფრო მნიშვნელოვანი ხდება. შესაბამისად, მოსახლეობა ამა თუ იმ კომპანიის გარემოს დაცვით აქტივობებს
ყურადღებას სულ უფრო მეტად აქცევს. საკონსულტაციო კომპანია Accenture კი პირველი აღმოჩნდა, რომელმაც 2006 წლის შემდეგ ენერგოეფექტიანი ოფისებით, ვირტუალური შეხვედრების სასარგებლოდ საჰაერო მგზავრობის შეზღუდით კომპანიის მიერ ნახშირორჟანგით დაბინძურება 47%-ით შეამცირა. ასევე საინტერესო აღმოჩნდა ისიც, რომ 2016 წელს მან დაახლოებით 76,000 ძველი კომპიუტერის 99% გადაამუშავა და ის ნაგავს საყრელებს აარიდა. ნახე, ანუკა. კომპანიის მენეჯმენტი ქმნის პროდუქტს, რითაც ცდილობს მოხმარებლები მოიზიდოს. ყველამ გაიგო, გასაგებია. მაგრამ შენ როგორც მანამდე გითხარი, Just Capital-მა ეს ორი, ასე ვთქვათ, მჭიდროდ დაკავშირებული ერთეული ცალკე საზომ ერთეულებად დაყო და აი ამ შემთხვევაში არის საინტერესო რომელი კომპანიები გამოიკვეთა. დიახ, გიორგი, სწორად შენიშნე, Just Capital-მა კომპანიის მენეჯმენტისა და მომხმარებლების მჭიდრო კავშირის მიუხედავად ორივე პოზიციაზე სხვადასხვა კომპანიები გაიყვანა. ისეთ საზომერთელში, როგორიცაა მენეჯმენტი და მეწილეები, კომპანია Microsoft-ი დაასახელა. მას შემდეგ, რაც Microsoft-ის მენეჯმენტში ცვლილება მოხდა, კომპანიის აქციების ფასი გაორმაგდა. კომპანია კვლავაც ინოვაციის გზას ადგას, მისი cloud ბიზნესი მეტად წარმატებულია და პერსპექტიულადაც გამოიყენება. მის მიერ LinkedIn-ში გადახდილია 26,200,000 დოლარი. ამის ფონზე მომხმარებლების მიმართ საუკეთესო მიდგომით კომპანია Teradata გამოირჩევა. Teradata-ს კლიენტები eBay და Hertz არიან. კომპანიის ცხელი ხაზები ღია 24 საათის განმავლობაში. წელიწადში 365 დღე, ხოლო მისი სპეციალისტები საიტზე 2 საათის განმავლობაში ხელმისაწვდომები არიან. ამავე რეიტინგში მთლიანობაში 100 კომპანია მოხვდა. მე კი მხოლოდ ერთს ვიტყვი, კიდევ უფრო მეტი საქმიანი ინფორმაციისთვის და რეიტინგებისთვის აუცილებლად იკითხეთ გამოცემა Forbes-ი. მადლობა ნუგას. დარწმუნებული რომ არც თავად მოგვაკლებს ბევრ ძალიან საინტერესო ამბავს იმისათვის რომ ქართული Forbes-ის გამოცემებისგან ბევრი ინფორმაცია სატელევიზიო ეთერებიდანაც მივიღოთ. ახლა კი საქმიანი დილის ეთერში თუ არის რომ სავალუტო მიმოხილვა მოვისმინოთ, რომელსაც გიორგი წარმოგვიდგენს. მოკლედ გასული კვირა დოლარმა გამყარებით დახურა. ეროვნულმა ვალუტამ დოლართან პოზიციები დათმო და დოლარის ფასი დღეს 2 ლარი და 46 თეთრი გახლავთ. ჩემო ბატონო, ცვლილება თითქმის 9 თეთრი იყო, თითქმის 1 თეთრით გამყარდა ევროს და 3 ლარი და 7 თეთრია, ლირა 65 თეთრია. ფუნტ სტერლინგის შესაძენად კვლავ 3 ლარი და 47 თეთრი დაგჭირდება. საქართველოში გადმორიცხული თანხები 2018 წლის იანვარში 2017 წლის იანვართან შედარებით 26 მილიონი დოლარით, ანუ ეს არის 31%-იანი მატება არის გაზრდილი. იანვარში სულ 110 მილიონი დოლარი გადმოირიცხა, რაც იანვრისთვის რეკორდული მაჩვენებელია. არასდროს იანვარში საქართველოში 110 მილიონი და მეტი თანხა არ გადმორიცხულა. იანვარში საქართველოსთან საზღვარგარეთ 15 მილიონი დოლარი გადაირიცხა, რაც სხვათა შორის ასევე დაახლოებით 1,900,000, 1,600,000 დოლარით მეტია 2017 წლის იანვრის მაჩვენებელზე. საზღვარგარეთიდან ფულადი გზავნილების ზრდა მნიშვნელოვანწილად ისრაელიდან, რუსეთიდან, შეერთებული შტატებიდან და თურქეთის, საბერძნეთი და იტალიის ჩამორიცხვების ზრდა განაპირობებს. უბრალოდ აქაც მატებაა. ამასობაში ბიჯო ჯგუფის შემოსავლები 2017 წელს 23.7%-ით გაიზარდა და 1,100 მილიონი შეადგინა. ჯგუფმა გასული წელი 463 მილიონიანი მოგებით დაასრულა. მოგებამ ერთ აქციაზე 11.9%-ით გაიზარდა და 11 ლარი და 61 თეთრი შეადგინა. რეკორდული მოგებით დაასრულა წელი. ჯგუფში შემოვალმა საბანკო ბიზნესმა აქციური მოგება 369 მილიონი ლარია და ეს არის 25%-ით გაზრდილი მაჩვენებელი. ასევე მინდა მოგითხროთ ჯგუფის კომპანია კიდევ ერთი M-კვადრატის გაყიდვების ზრდაზე. იგი აღნიშნავს, რომ M-კვადრატის ისტორიაში გაყიდვების მაჩვენებელი 2017 წელს იყო გამორჩეული და საუკეთესო. წლის მეოთხე კვარტალში კომპანიამ 165 ბინა გაყიდა და გაყიდვების ღირებულება კი ჯამურად 14.9 მილიონი დოლარი შეადგინა. ჯამში გასულ წელს M-კვადრატმა 629 ბინა გაყიდა. საერთო ღირებულებით 49.100.000 დოლარი და კომპანიის მოგება 23 მილიონ
700,000 ლარი გახლავთ. ხო, ჩვენ ამ ჯგუფში შემოვალი Georgia Global Utility შემოსავალი წლიურად 6.1%-ით გაიზარდა და 130 მილიონი ლარი შეადგინა. გაზრდილი არის თელეანიმელი შემოსავლები 102%-ით, საინვესტიციო ჯგუფი BGO მიმდინარე წელს ფუნქციონირებას უკვე ორი დამოუკიდებელი კომპანიის სახით გააგრძელებს. ერთი კომპანია საბანკო მიმართულებას მიხედავს, ანუ Bank of Georgia Group-ი, ხოლო მეორე საინვესტიციო ბიზნეს სისტემაზე, რომელსაც ირაკლი გილაური ჩაუდგება სათავეში, საუბარია Georgia Capital-ზე. BGO-ს დირექტორთა საბჭოს გადაწყვეტილებით საქართველოს კაპიტალის წილი, ანუ Georgia Capital-ის წილი საქართველოს ბანკის ჯგუფში პროცესის დასრულების შემდეგ 19.9% იქნება და ნუ საქართველოს კაპიტალი მოიცავს 57%-იან წილს საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფში 100%-იან წილს კომპანია Georgia Global Utility-ში, 100%-ს კომპანია M კვადრატში, 76%-იან წილს თელეანიველში და იგი ასევე ფლობს 100%-იან წილს კომპანია ალდაგში და 19.9% საქართველოს ბანკის ჯგუფში, ანუ თავად საქართველოს ბანკში და ეს წილი საქართველოს ბანკში იქნება საინვესტიციო და საბანკო ბიზნესის გაყოფის შემდეგ დაფიქსირებული. გამიგრძელდა ვალუტის პროგნოზი, მოდი მოусმინოთ ანალაპიაშვილს, მას განახლებული ინფორმაცია აქვს გარემოს ეროვნული სააგენტოდან ამინდის პროგნოზის შესახებ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ საქართველოში ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. ზოგან მცირე წვიმა, მაღალმთაში კი თოვლი. ზოგიერთ რაიონში იქროლებს დასავლეთის ქარი. სოხუმში იქნება უმეტესად უნალექო დღე და 12 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა. ბათუმშიც 12 გრადუსია მოსალოდნელი, ის როგორც ქობულეთში, მაგრამ ორივე შემთხვევაში წვიმა ან ავარაუდები. ფოთში 11 გრადუსი იქნება და აქაც მცირე წვიმას ვარაუდობენ. ქუთაისში კი 10 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და აქაც იწვიმებს. ზუგდიდში შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და აქაც 10 გრადუსი დაფიქსირდება. ოზურგეთში კი მცირე წვიმასთან ერთად მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 12 გრადუსი. ონში იწვიმებს და 6 გრადუსი იქნება. გორში დილის საათებში შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და 8 გრადუსი. დღის განმავლობაში ცხინვალში უნალექოთ ჩაივრის დღე და 7 გრადუსი იქნება. ბარნეულში დილით იწვიმებს და შემდეგ უკვე გამოიდარებს, თუმცა დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა მხოლოდ 9 გრადუსს მიაღწევს. რუსთავში იქნება 9 გრადუსი, ასევე ახალციხეში კი თოვლწყაპია ნავარაუდავი, ისიც დილის საათებში და 7 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა. ბორჯომში უნალექოთ ჩაივრის დღე და 8 გრადუსი იქნება. ბაკურიანში 3 გრადუსს მიაღწევს მაქსიმალური ტემპერატურა, ახალქალაქში კი მხოლოდ 4-ს. სტეფანწმიდაში შესაძლოა იყოს თოვლი და 3 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში. თელავში დღის პირველ ნახევარში მცირე წვიმა, მოსალოდნელი და 9 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა. რაც შეეხება დედაქალაქს, დილით შესაძლოა იყოს მცირე წვიმა, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის ქარი და მაქსიმუმ 8 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. მადლობა ანას, ველით მას უკვე წამყვანების ძირითად ლოკაციაზე. ჩვენ ახლა გავალთ ძალიან საინტერესო ბლოგზე. ჩვენი გადაცემის ეს სარეკლამო ბლოკია, რომელიც TV Pirvels ძალიან სჭირდება. და გარდა ამისა უკვე ვიწყებთ მასპინძლობას დაანონსებული სტუმრებისა. სულ რამდენიმე წუთში საგანმანათლებლო სააგენტო UK Bridge და მისი საკმაოდ მნიშვნელოვანი აქტივობები დაგველოდეთ. სულ რამდენიმე წუთში ვაგრძელებთ სტუმრიანობას. 24 თებერვალს საგანმანათლებლო სააგენტო UK Bridge რუმსში უკვე მერვედ განათლების საერთაშორისო გამოფენა 2018-ს უმასპინძლებს. გამოფენა ქართულ მოსწავლეებს, სტუდენტებს და მათ მშობლებს საშუალებას მისცემს პირადად შეხვდრა სკოლების და უნივერსიტეტების წარმომადგენლებს და გაიცნონ შეთავაზებულ სასწავლო პროგრამებსა თუ კურსებს. საინტერესო შეთავაზებები ელოდებათ დაინტერესებულ ადამიანებს და უფრო კონკრეტულად რა სიახლეებს შესთავაზებს. ორგანიზატორი უკვე 10 წლის იუბილეარი UK Bridge-ის სტუმრებს, ამაზე ჩვენი სტუმრები გვეტყვიან, რომლებიც საქმიანი დილის სტუდიაში არიან, ნუცა ქურიძეს, UK Bridge-ის თანადამფუძნებელს და ანა ვეცკოს მასპინძლობთ ასევე UK Bridge-ის თანადამფუძნებელ სტუდიაში. დილა მშვიდობის. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. მე 24-ით დავიწყოთ პირდაპირ და საიუბილეო თარიღის მნიშვნელობას ცოტა მერე გადავა. იუბილე, რომელიც გითხოთ მინდა და კარგი. დაგასწარი. კარგი, გისმენთ. 24-ში რა ელოდებათ, ვის შეუძლია მოვიდეს და რამდენ შესაძლებელი არის ერთ დღეში ერთ ოთახში გადაწყვეტილების მიღება და მით უმეტეს დაგეგმვა იმის, რა სასწავლო კურსი შეგვიძლია ავერჩიოთ.
გადაწყვეტილების მიღება ერთ დღეში და ერთ ოთახში არ იქნება აუცილებელი ნამდვილად, თუმცა ნამდვილად ხდება ხოლმე ასე, მოდიან ძირითადად საზაფხულო სკოლებზე არის ხოლმე შედარებით ადვილი გადაწყვეტილების მიღება, მოდიან ბავშვები მშობლებთან ერთად და იქ რაღაცის მიხედვით უცბად ძალიან მოიწონებენ ხოლმე ამ საზაფხულო კურსს, თქვა. დავაზუსტებ, ჩვენთან ბავშვები ზოგადად ძალიან ზოგადი განსაზღვრება რა ასაკის მოსწავლეებია საუბარი. როგორ არის ზოგადად საზაფხულო სკოლაში ბავშვი შეუძლია 7-8 წლიდანაც კი წავიდეს, თუმცა ქართველი დედები შვებენ, აი ყველაზე პატარა ყოლი ალბათ 10 წლის. კი, რა თქმა უნდა. 10 წლიდან ყოლია ნამდვილად საზაფხულო სკოლაში ბავშვი, მაგრამ აი ძირითადი ყველაზე პოპულარული ასაკია, სადღაც 11-დან 15-16 წლამდე ესეთ ასაკში უშვებენ. ჩვენი მშობლები ბავშვებს საზაფხულო. რა შეთავაზებები არსებობს, რა ალტერნატივები არსებობს, რა შეუძლია რომ მშობელმა თქვა წინასწარ განსაზღვროს რომ ჩამოყალიბდეს და შემდეგ უკვე კონკრეტული მაგალითებიდან გააკეთოს არჩევანი, თუნდაც იმ კონკრეტულ შეხვედრაზე ან ცოტა მოგვიანებით. საზაფხულო სკოლების დიდი არჩევანი იქნება წელს ჩვენს გამოფენაზე ქვეყნების მიხედვით ევროპა, ამერიკა, ევროპაში ინგლისურენოვანი ეს არის დიდი ბრიტანეთი და მალტა. რასაც თქმა უნდა, მშობლები მოდიან, არჩევენ ადგილმდებარეობის მიხედვით, აქტივობების მიხედვით. კურსი და ინგლისური შემსწავლელი პროგრამა ყველგან ძალიან მაღალი ხარისხის და კარგია, მაგრამ არიან ბავშვები, რომლებსაც სურთ და მშობლები რაღაც განსაკუთრებული თქვა სპორტით არიან დაკავებული, ან რაღაც ხელოვნების დარგში განსაკუთრებული პროგრამა აინტერესებთ. ამის მიხედვით ხდება საზაფხულო სკოლების შერჩევა. ნუ მორგებადია. სიტყვაზე ვამბობ, მე მოვდივარ ჩემ შულთან ერთად და თუ მას აქვს რაღაცა სპორტული მისწრაფებები ან რაღაც არ მინდა რომ ძალიან მინდა, მაგრამ ტექნოკრატიული მიმართულებით წავიდეს და ჰუმანიტარულზე გააკეთოს აქცენტი, მე რო თქვენთან მოვიდე, UKBridge მოარგებს მას. კი, ნამდვილად. ზუსტად ესე ძალიან საინტერესო კურსები არის, აი კომპიუტერული ტექნოლოგიების საზაფხულო სკოლა, ინგლისურს პლუს კომპიუტერული ტექნოლოგია, ინგლისურს პლუს ხელოვნება და დიზაინი, ინგლისურს პლუს ფეხბურთის, სპორტის ნებისმიერი სახეობა. ძალიან დიდია. სულ რამდენი სკოლა და სულ რამდენი ქვეყანაა ჯამში? ჯამში ბევრი ქვეყანა, ევროპიდან რამოდენიმე, ევროპული ქვეყნები რამოდენიმე, ამერიკა არის, ჯამში არის 17 სასწავლებელი, აქედან არის 7 უნივერსიტეტი, საკმაოდ მაღალი დონის და 10 საზაფხულო სკოლა, მაგრამ უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს საზაფხულო სკოლები არ არის მხოლოდ ბავშვებისთვის, ასევე არის კურსები 17+ მოზარდებისთვის, დასრულებისთვის, როგორც მოგახსენებთ, სწავლას ასაკი არ აქვს, ამიტომ ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის არის ინგლისურიანი შემსწავლელი კურსები. შესაბამისად, ერთსა და იმავე სკოლა შეუძლია სხვადასხვა ვადიანი კურსების შეთავაზება, ესეც არჩევითია თუ კონკრეტულად არის, თქვა, არჩევითია, ну, ძირითადად ბავშვები 2-დან 3 და მაქსიმუმ 4 კვირით მიემგზავრებიან ზაფხულში, როგორც წესი, თუმცა ეს სკოლები თავაზობენ მთელი წლის მანძილზე კურსებს, კურსები არის ისევე როგორც უბრალოდ ენის შემსწავლელი, ასევე პროფესიული კურსები ბავშვებისთვისაც და დასრულებისთვისაც. ვისაც თქვა შეზღუდული აქვს დრო და უნდა 3-4-5 კვირით გაემგზავროს და რაღაც პროფესიის მიხედვით გაიღრმავოს ცოდნა, ასეთი კურსებიც იქნება. დარწმუნებული ვარ, რომ ამ კითხვაზე პასუხი მე მგონი რომ ვიცი, მაგრამ მაინც ლიმიტირებულია იმ ბავშვების რაოდენობა, ვისაც შეუძლია საქართველოსთან ამ პროგრამის ფარგლებში რომ წავიდნენ სასწავლო კურსებზე, თუ ამ სკოლებს აქვთ კარი ღია ძალიან ბევრი ადამიანი. იცით როგორ არის კარი ღია ყველასთვის, იქიდან გამომდინარე, რადგან საქართველოს პატარა ქვეყანა, ანუ გამორიცხულად თქვა ჩავიდეს იმდენი ქართველი ბავშვი, რომ თქვა შეწუხდეს ის სკოლა, იმიტომ რომ აუცილებლად სკოლების ცდილობენ ბალანსი დაიჭირონ ნაციონალობის მიხედვით. მაგრამ ნუ ქართველებს ეს არ გვეხება, იმიტომ რომ ისედაც ცოტანი ვართ და ამიტომ პირიქით უხარიათ ხოლმე ჩვენი ბავშვების გამორჩეული ადგილმდებარეობა მაინც დიდი ბრიტანეთია. დიდი ბრიტანეთში მიემგზავრება უმეტესობა, კი, და ამერიკაშიც. უმეტესობა დიდი ბრიტანეთში, ნალბათ რაღაც სიახლოვის გამოც ფრენა უფრო მარტივი არის და ამის გამო უფრო დიდ ბრიტანეთს ირჩევენ ბავშვებისთვის. ეს გულისხმობს კურსის არჩევის შემთხვევაში ეს მომსახურება, ანუ მათ შორის ფრენას, განთავსებას და ასე შემდეგ. აი დაინტერესებული მშობელი, რომელიც საქმიანი დილას უყურებს, რა შეთავაზებას მიიღებს პაკეტურად, ამ შემთხვევაში თუ კი არჩევას გააკეთებს რომელიმე ერთ-ერთ სკოლაზე და რამდენად განსხვავდება თავად ეს პაკეტები სკოლებისგან, მათგან რამდენად არის თქვა განსხვავებული, გარდა იმისა, რომ შეიძლება საგანმანათლებლო ნაწილში სხვა საგანი იყოს ენის გარდა, მათთვის პაკეტი
რა თქმა უნდა, არსებობს ბევრნაირი, თუმცა ჩვენთან მოსული სტუდენტი მიიღებს სრულ პაკეტს, რაც ნიშნავს, იქიდან დაწყებული ჩვენ აუცილებლად ვაკეთებთ შეთავაზებას სტუდენტის ინტერესიდან გამომდინარე, თქვა შევთავაზებთ 5-6 ვარიანტს, ну ეს არ უნდა იყოს რა თქმა უნდა 20 ვარიანტი რო არ დავაბნიოთ მომხმარებელი, 5-6 ვარიანტს ვურჩევთ, შემდეგ იქიდან კონკრეტულზე ვყალიბდებით და ამის შემდეგ სრულ მომსახურებას ვუწევთ, რაც მოიცავს უნივერსიტეტთან ურთიერთობას, იგზავნება საბუთები, შემდეგ იქიდან ჩამოდის საბუთები, ბილეთი, საცხოვრებელი და სტუდენტის იქ ყოფნისასაც ჩვენ ვართ პასუხისმგებელი, ასე ვთქვათ, სკოლისა და სტუდენტის ოჯახს შორის. თუ კი რამე ჭირდებათ, შუამავლის როლს ვასრულებთ. იქიდან გამომდინარე, თქვენ რამდენიმე ასაკი დაასახელეთ, ალბათ 12 და 16 წლის მოსწავლეებს სხვადასხვა ენობრივი, ვთქვათ, შესაძლებლობები აქვს, სხვადასხვა დონეზე იციან, მათ შორის ინგლისური. ამ ნაწილში რამე შეზღუდვა თუ არსებობს, ანუ როგორ უნდა იცოდეს, რა დონეზე უნდა იცოდეს ინგლისური მოსწავლემ, ან მსურველმა ნებისმიერმა ზრდასრულმა თუ ახალგაზრდა, იმისათვის რომ ასეთ სკოლაში სკოლების დიდი არჩევანია, როგორც გითხარით, ჩასული ბავშვი წერს ტესტს, იმის მიხედვით თუ როგორ იცის ინგლისური, შესაბამის ჯგუფში ნაწილდება. ეს ეხება როგორც 12 წლის ასაკის ბავშვს, ასევე 18+ ზევით დასრულ ადამიანს. გადანაწილება ხდება ჯგუფების მიხედვით, როგორც მოგხსენებათ, ინგლისურ ენაში სხვადასხვა დონეები არსებობს და ამის შემდეგ მოხდებათ მისი დონის შესაბამის ჯგუფში. ერთი კვირის შემდეგ ხდება ტესტირება, თუ ბავშვი გაზრდის ენის დონეს გადაიყვანენ უფრო მაღალ ჯგუფში და ესე ხდება 4 კვირის განმავლობაში ნელ-ნელა საფეხურებზე ასვლა. როცა 10 წლის UK Bridge რაც უკვე ისეთი საინტერესო პორტფოლიოა, იმიტომ რომ 10 წელი არ არის ცოტა და საგანმანათლებლო ცენტრისთვის მეტადრე სხვა ტიპის გამოწვევებია. ღონისძიებაზე, რომელსაც თქვენ აანონსებთ 24-ში, სწორად თქვი? 24-ში 18 საათზე. რა არის ის განსაკუთრებული, რაც საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით ელის 10 წლის თავზე თქვენთან მოსულ მუდმივ თუ ახალ მოხმარებელს? დიახ, ეს 10 წელი საკმაოდ მნიშვნელოვანი თარიღია ჩვენთვის, რადგან ამ 10 წლის მანძილზე ძალიან ბევრი ადამიანი წავიდა სასწავლებლად ჩვენი დახმარებით და ძალიან ვამაყობთ ამით, ვამაყობთ ჩვენი გაგზავნილი ბავშვებით, მათი წარმატებით. ვეცადეთ, რომ წლევანდელი გამოფენა ყოფილიყო განსაკუთრებული და როგორც მოგახსენებათ, ჩვენი მომსახურება არის ფასიანი. ეს არის მათთვის, ვისაც აქვს შესაძლებლობა, რომ გადაიხადოს თანხა და ისწავლოს ამა თუ იმ სკოლაში. ამიტომ წელს ამ საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით ვათამაშებთ პრიზებს. ეს იქნება 3 პრიზი. პირველი პრიზი იქნება ინგლისური ენის შემსწავლელი კურსი თბილისში 4 თვიანი ლინგვალები სკოლაში. ეს იქნება ლონდონის მიმართულებით ბილეთი Georgian Airways-მა, როგორც პირდაპირ რეისი დაგვიწესა და ძალიან გვიხარია და ეს ბილეთი იქნება გათამაშებული და მესამე მთავარი პრიზი იქნება ორკვირიანი საზაფხულო კურსი კემბრიჯში. ასე რომ მოსული ადამიანი ლატარიის სახით იქნება გათამაშება, დღის ბოლოს გავათამაშებთ და გამოვლინდება 3 გამარჯვება. ეს ადამიანები, რომლებიც 24-ში თქვენთან იქნებიან საღამოს 6 საათზე რუმში. თქვენ უკვე იცით რაოდენობა მოსვლელებს, ანუ აპლიკანტები წინასწარ არიან რეგისტრირებული, აი რა ფორმატია? რეგისტრაციას ვაკეთებთ ჩვენ Facebook გვერდზე დევს ლინკი, სადაც შევძლებთ შესვლა და რეგისტრაცია. აქ უკვე დარეგისტრირებულია 800-მდე ადამიანი, მაგრამ უფრო 6 საათზე, უფრო ესე რომ ვთქვათ, რომ 12-დან 6-მდე უნდა მოვიდნენ, დიახ, იმისთვის რომ დაესწრონ გამოფენას პირველ რიგში და შემდეგ მიიღოთ 6 საათზე არის თვითონ დაჯილდოება, კი 12-დან 6 საათზე. ხო, ნუცა რას გამოცხადდა? დიახ, სამ პრიზის გამოვლინება მოხდება 6 საათზე, თვითონ პრიზის გამოვლინება ლატარიის და მეტის ტრაფიკს მოსი აიტანს. მაგრამ მაგარია, ხო? პრობლემის პრობლემა არ არა, რა სხვაგვარია. არა, მაგრამ მნიშვნელოვანია. და მოკლედ მთელი დღე იქნება ეს და ლატარიის სისტემით მოხდება შემდეგ, შემთხვევით სურველი, ვისაც ექნება სურვილი რომ ამოიღოს ეს გამარჯვებული ბილეთი. ამ შემთხვევაში უკვე გადაწყვეტილება ქონდეს მიღებული კურსის შეძენაზე, ამ ღონისძიებაზე დამსწრე ადამიანსაც შეიძლება ნებისმიერ შემთხვევაში რომ ამ ლატარიაში ჩაერთოს. აუცილებლად, კი, ანუ ლატარიაში ჩართვისთვის აუცილებელია გამოფენაზე მოსვლა, სხვანაირად ლატარიაში ვერ ჩაერთოს. შეძენა რო გინდა რომ იხო და რომ მოიგო.
მიდიან. ზუსტად მაგისტრის არის გათვლილი ეს გათამაშებული რამდენი ადამიანი ყავთ გაგზავნილი ამ 10 წლის განმავლობაში თუ გაქვთ რიცხვები? 3500 სტუდენტი ყავს. Review-ები ალბათ ახან 10 წლის თავზე. იცით რა, review-ები გვაქვს კარგი ნამდვილად. ეხლა წელს გავაკეთეთ კატალოგი, ძალიან გვინდოდა რომ შეგვეჯამებინათ მთელი ჩვენი ეს 10 წელი. და რაღაც ძალიან სასიამოვნო იყო ჩვენ დავკავშირდით ჩვენ ბევრ ძალიან აი 2008 წლიდან მოყოლებული სტუდენტებს და მათ ვთხოვეთ დაეწერათ თქვათ როგორი გამოცდილება ქონდათ ჩვენთან ურთიერთობის და ასევე თვითონ კურსზე რაზეც იყვნენ და ძალიან სასიამოვნო გამოხმაურება მივიღეთ რაც იქნება ჩვენ კატალოგში ეს კატალოგის პრეზენტაციაც მოხდება გამოფენის დროს UK Bridge-ის კომერციული თემის მიღმა მაინტერესებს კურსდამთავრებული რა ტიპი ცოდნა გვერდზე გადავდოთ ერთი წამით უკაცრავად ამისთვის ეს არის სერტიფიკატი აი რა ტიპის დამადასტურებელ ვალიდაციას ან საბუთს თუ რას თქვია იღებს რომელიც და თავარი ნუცა რაში ადგება მას შემდეგ აღნიშნული გულისხმობ რაიმე ტიპის შემდგომ საგანმანათლებლო სულებში აი როგორც ანამ აღნიშნა ჩვენ აი ამ 10 წლის მანძილზე რომ გადავხედეთ ჩვენს გაგზავნილ ბავშვებს ძალიან საინტერესო სტატისტიკაა რადგან ყოლია სტუდენტები ძალიან ბევრი რომელიც წასულა საზაფხულო სკოლაში ისე მოწონებია იქაური გარემო რომ შემდეგ წასულა სკოლა პანსიონში სკოლაში და გააკეთა იქ სკოლის ბოლო 4 ან ბოლო 2 წელი შემდეგ ჩააბარა უნივერსიტეტში და ან მაგისტრატურაში გააგრძელა ან დაბრუნდა და აქ დაიწყო თავის საქმიანობა აი სწორედ ესეთი წარმატებული სტუდენტები რომლებმაც თავის საქმიანობა დაიწყეს იქ მიღებული ცოდნა გამოიყენეს და იყენებენ ახლა ზოგი დარჩა რაღაც პერიოდით რომ უფრო კარგი სამუშაო გამოცდილება მიიღოს თავის სფეროში და შემდეგ დაბრუნდეს საქართველოში. აი ამ ტიპის სტუდენტები ყავს. ჩვენი წარმატების ასე ვთქვათ გამსაზღვრელი შეიძლება ისიც იყოს რომ აი ეს კლიენტები ყოველთვის ჩვენთან ბრუნდებოდნენ წლების მანძილზე. ასევე ჩვენთან მოდიან მათი დები და ძმები, ასე რომ აი ესეც რაღაც ჩვენი წარმატების ერთ-ერთი წარმატების საწინდარი. წარმატებები, ალბათ თქვენ იცით. დიდი მადლობა. იგივე წარმატებებს გისურვებთ თქვენ და აუცილებლად მიაკითხეთ UK Bridge-ს ოღონდ მე ამ შემთხვევაში მაინც 6 საათზე რომ მიხვალ პირდაპირ ჯილდოების და გათამაშებაში რომ მიიღოთ მონაწილეობა 12 საათიდან კარი ხსნილია გამომდინარე ტრაფიკიდან რომელიც დაახლოებით 800 კაციანი იქნებიან და 100-ელიან UK Bridge-ის დამფუძნებლები ნუცაქურიძე და ანავეცკო ამ რაოდენობის ადამიანს ელიან 24-ში 12 საათიდან 8 საათამდე აი 8 საათზე კი 6 საათზე კი უკაცრავად შეიძლება გაგიმართლოთ და აი ამ სამ ძალიან მაგარ პრიზსაც გამოვხვრათ ხელი. კარგი, ჩვენ გავაცილებთ ახლა სტუმრებს, ამასობაში ემზადებიან ახალი სტუმრებიც და სულ მალე რეკლამის შემდეგ გაგიბრუნდებით. წარმატებები. პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შესახებ ორგანული კანონი პარლამენტს სავარაუდოდ მარტის ბოლოს წარედგინება. რა სირთულეებია ბაზარზე ბიზნესისათვის სასურველი კადრის მოძიებისას ეკონომიკის სამინისტროს მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები. საფინანსო სექტორში დასაქმებულთა შორის სანაზღაურება საშუალო ხელფას თითქმის 2-ჯერ აღემატება და ბოლო მონაცემებით 1800 ლარს უტოლდება. ოთარ დანელიას ინფორმაციით სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შესახებ ორგანული კანონის 90% უკვე დაწერილია და დაინტერესებული ჯგუფებისათვის საჯარო უახლოეს მომავალში გახდება. მისივე პროგნოზით მარტის ბოლომდე ყველა კონსულტაცია და სამუშაო შეხვედრა დამთავრდება და მას შემდეგ, რაც მთავრობა მოიწონებს კანონპროექტის გახილვა უკვე პარლამენტში დაიწყება. აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ ანალიტიკასთან განმარტა, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქე ვერცერთ შემთხვევაში ვერ შეიძენს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწას. ხოლო უცხო ქვეყნის ფიზიკური პირის მონაწილეობით შექმნილ იურიდიულ კომპანიებს მიწის შეძენის შემთხვევაში კონკრეტულად გაწერილი საინვესტიციო ვალდებულებების აღება მოუწევთ. დანელია ასევე განმარტავს, რომ ყველა შემთხვევაში ქართული მიწის შეძენის მსურველ უცხო ქვეყნის ფიზიკური პირის მონაწილეობით შექმნილ იურიდიულ კომპანიებს ექნებათ საინვესტიციო ვალდებულებები და იმ შემთხვევაში თუ კომპანიას არარეზიდენტის წილი 59%-ია და 51%-ს უკვე ქართველი ფლობს, მიწის გასხვისება სტანდარტულად მოხდება. საინვესტიციო ვალდებულების ჩადებით, მაგრამ ინვესტიცია
ინვესტიციების სხვადასხვა ჭერი ჯერ დადგენილი არაა. ხოლო თუ კომპანიაში უცხოელი ფლობს 51%-ს და მეტს, ამ შემთხვევაში გასხვისება უკვე მთავრობის დისკრეცია იქნება. თუ 100% არის უცხო ქვეყნის სუბიექტი, ამ შემთხვევაში უკვე ირთვება ეს დისკრეციის ნაწილი, რომელიც უნდა წარმოადგინონ. რა ინვესტიციაზეა საუბარი, რა სტრატეგიული დანიშნულების პროექტზეა საუბარი, რამდენ ადამიანს დაასაქმებს და თუ ყველა ინსტანცია შესაბამის დადებით დასკვნოს და მათ შორის არგუმენტაციას, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. მხოლოდ ვეთანხმები აქ არ არის საკმარისი, აქ საუბარია რომ ვეთანხმები, იმიტომ რომ და მთელი რიგი ესე ვთქვათ არგუმენტაცია და შემდეგ შეიძლება მთავრობა მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილება. და 51% როცა ქართული სუბიექტის არის და 59% უცხოური, ამ შემთხვევაში ჩვეულებრივ შეიძლება ვალდებულებით ჩვეულებრივად შეიძლება სუბიექტ შეიძინოს მიწა. უცხოელებისათვის სასოფლო სამეურნეო მიწების ფლობის აკრძალვა დარგში ინვესტიციებს შეზღუდავს. ამის შესახებ კი საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეგიონულმა წარმომადგენელმა ფრანსუა პეშომ განგვიცხადა. მისი თქმით, საკმაოდ ბევრი ქვეყანაა, რომელსაც მსგავსი შეზღუდვები აქვს მიწის ფლობასთან დაკავშირებით და გადაწყვეტილება თუ როგორ უნდა იყოს პოლიტიკა მიწის ფლობაზე, თავად ქართველებმა უნდა მიიღონ. So let me first say that there are lots of countries. საკმაოდ ბევრი ქვეყანაა, რომლებსაც აქვთ მსგავსი შეზღუდვები მიწის ფლობასთან დაკავშირებით. თუ როგორი პოლიტიკაა უმჯობესი, ეს ქართველებმა უნდა გადაწყვიტოთ. თქვენ ახსენეთ, რომ სოფლის მეურნეობის დარგში ინვესტიციებია საჭირო. რა თქმა უნდა, თუ შეზღუდავთ უცხოელების მიერ სასოფლო-სამეურნეო მიწების ფლობას, აღარ გექნებათ იმდენი ინვესტიცია ამ დარგში. კანონის ხარჯი და სარგებელი თავად ქართველებმა უნდა შეაფასოთ. ამ შემთხვევაში შეგიძლიათ იფიქროთ გრძელვადიან ლიზინგზე, გამონაკლისებზე ბანკების ან დაუშვათ უცხოელისთვის მიწის ფლობა განსაკუთრებულ მსხვილ ინვესტიციაზე. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრომ სამუშაო ძალაზე მოთხოვნის ტენდენციების გაანალიზების მიზნით დამსაქმებულების გამოკითხვა ჩაატარა. მოკვლევაში მონაწილეობა საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრმა 20 მსხვილმა ორგანიზაციამ მიიღო, რომლებიც ვაჭრობის, საინფორმაციო და საკომუნიკაციო, საფინანსო და სადაზღვეო ტრანსპორტისა და დაამუშავებელი მრეწველობის სექტორებს წარმოადგენდნენ. ამ კვლევის შედეგად გამოიკვეთა, რომ სასურველი კადრის შერჩევისას თითოეული სექტორისათვის დამახასიათებელი იყოს სირთულეები. საფინანსო სექტორის წარმომადგენლები კი რეგიონებში კვალიფიციური კადრის ნაკლებობას მენეჯერებისა და მაღალი რანგის თანამდებობებზე განიცდიან. სადაზღვეო კომპანიები სირთულეებს აწყდებიან გაყიდვების აგენტების, კოლ-ცენტრის ოპერატორების და პროგრამისტების თანამდებობაზე. ვაჭრობის სფეროს წარმომადგენლებისათვის სირთულეს გამოცდილი კორპორატიული გაყიდვების მენეჯერების, სავაჭრო წარმომადგენლების, ბრენდ მენეჯერებისა და მძღოლების პოზიციების შევსება წარმოადგენს. დაამუშავებელი მრეწველობის სექტორისათვის კი პრობლემურ საკითხს დარგის ინჟინერების, ტექნოლოგიების, სისტემური ადმინისტრატორების და გაყიდვების კონსულტანტების პოზიციების შევსებაა. საქართველოში ერთ ექიმზე 0.8 ექთანი მოდის, მაშინ როცა საშუალო ევროპული მაჩვენებელი 3-ზე მაღალია. შვეიცარიაში ექთნების რაოდენობა ექიმებთან მიმართებაში კი 4.3-ს უტოლდება, ფინეთში 4.8-ს, საფრანგეთში და გერმანიაში 3.3-ს, უკრაინაში 2.2-ს, რუსეთში კი 1.4-ს. საქართველოსა და ევროპის დაავადებათა კონტროლის ცენტრების მონაცემებს ჯანდაცვის პოლიტიკის სპეციალისტი აქვეყნებს. ექთნებით უზრუნველყოფის მხრივ კატასტროფული მაჩვენებელია საქართველოში. სამედიცინო სერვისებით უზრუნველყოფის უმნიშვნელოვანეს ინდიკატორს კი ექთნების რაოდენობის შეფარდება ექიმების რაოდენობასთან წარმოადგენს. ერთ ექიმზე 1 ექთანიც კი არ არის და ეს მაჩვენებელი არათუ იზრდება, არამედ იკლებს 2000 წლიდან მოყოლებული აღნიშნავს ის. ამ კვლევაში ექთანი დაუფასებელი პროფესია და შესაბამისად ექთნობის კურსებზე არავინ მიდის დაბალი ანაზღაურების გამო. ერთი რამ სახელმწიფო სტრატეგია არ გააჩნია და მეორეა რომ კერძო დამსაქმებლებიც ეკონომიას სწორედ ექთნების ხარჯზე აკეთებენ, აღნიშნულია კვლევაში. საფინანსო სექტორში კი დასაქმებულთა შრომის ანაზღაურება საშუალო ხელფას თითქმის 2-ჯერ აღემატება და ბოლო მონაცემებით 1800 ლარს უტოლდება. ეკონომიკის სამინისტრო, რომელმაც ბაზრის შესწავლა დაასრულა, კაპიტალის ბაზრის განვითარების მიმართულებით ფართომასშტაბიან ცვლილებებს აანონსებს. მომდევნო წლებში საპენსიო რეფორმის განხორციელების შედეგად აკუმულირებული საპენსიო აქტივების მართვა და ინვესტირება მნიშვნელოვნად გაზრდის მოთხოვნას საქართველოში შექმნილ ფინანსურ ინსტრუმენტებზე, რაც საბოლოო ჯამში განავითარებს ფინანსურ და საბროკერო, ასევე ზოგადად საფინანსო საქმიანობას. ეს გულისხმობს, რომ გაიზრდება მოთხოვნა ახალი სპეციალიზირებული პროფესიის და მაღალი კვალიფიკაციის სამუშაო ძალაზე, აღნიშნულია შრომის ბაზრის ანალიზში. ოფიციალური მონაცემებით კი საფინანსო სექტორი მთლიანი დასაქმების 2%-ს უზრუნველყოფს.
Impact Hub თბილისის საერთაშორისო სტუდენტურ პროგრამას Social Impact Awards იწყებს, რომელიც გახსნითი ღონისძიებაც 16-ში ფაბრიკაში შედგა. Social Impact Awards-ზე ყველაზე მასშტაბური სტუდენტური პროგრამაა, რომელიც ახალგაზრდებს საშუალებას აძლევს, რომ წამოიწყონ სოციალური ბიზნესი. პროგრამა თავის მხრივ მოიცავს ვორქშოპებს, ფინალისტი გუნდების ორთვიან ინკუბაციას და Social Impact Awards-ის საერთაშორისო სამიტს. Social Impact Award იცით რომ საერთაშორისო პროგრამა არის და ჩართულია 25-მდე ქვეყანა ევროპის მასშტაბით ძირითადად ყოველწლიურად პროგრამის დასასრული არის ხოლმე საერთაშორისო სამიტი, სადაც იკრიბება ყველა ქვეყნის გამარჯვებული გუნდი. ჩვენ განაცხადი გავაკეთეთ და მოვითხოვეთ რომ ეს სამიტი ჩატარებულიყო თბილისში და მივიღეთ ლიცენზია. საერთაშორისო ბანკი უკვე მეორე წელია რაც არის პარტნიორი Social Impact Award-ის, რადგანაც ჩვენთვის როგორც სოციალურად პასუხისმგებლიანი კომპანიისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია სოციალური საწარმოების ხარდაჭერა. ამ კუთხით ჩვენ უკვე 10-ზე მეტი სოციალური სტარტაპი დავაფინანსეთ და განვავითარეთ. მე მოხარული ვარ, რომ ღონისძიება ტარდება ფაბრიკაში, რადგან ადგილი შესანიშნავად შეეფერება საღამოს თემატიკას. UNDP ჩართულია Social Impact Awards-ში, რადგან ჩვენ ვხედავთ განვითარების პერსპექტივას და გვიხარია, რომ ვართ ამ სიახლის მონაწილეები. პროგრამა 25 ქვეყანაში ერთობლივად ხორციელდება. თბილისში ჩამოვლენ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები და გაცვლიან იდეებს. ვფიქრობ, ეს კიდევ მეტი ინოვაციისა და სიახლის საწინდარი იქნება. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ჯიტას ორგანიზებით 19 თებერვალს ტექნოპარკში 19 საათზე ფაბლაბში შექმნილი ნივთების გამოფენა გაიხსნება Fab Day. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იქნება ფაბლაბში შექმნილი მაღალტექნოლოგიური და ინოვაციური პროექტები, პროტოტიპები და ქართველი სტარტაპების მიერ წარმოებული ნივთები. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს აქვს დაგეგმილი რომ გამოაცხადოს ორშაბათს გვაქვს ჩვენ ფაბლაბის დღე, ეგრეთ წოდებული, რომელსაც მოწვეული იქნება ყველა ის ადამიანი, სტარტაპერი, რომელმაც ფაბლაბში დაამზადა თავისი ინოვაციური პროდუქტი და მათი გამოფენა გვექნება ორშაბათს საქმეში. სადმუშაობენ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტები, ვიდრე თეთრ სახლში ისინი შევიდოდნენ, როგორია მათ მიერ განვლილი გზა ბავშვობიდან პოლიტიკოსობამდე და რა სირთულეების გადალახვა უწევდათ ახალგაზრდობაში. ამაზე მარიამ ადამიანმა მოგვიმზადა მასალა. ახლა დეტალურად მოგვიყვება გზას პრეზიდენტობისაკენ, როგორი იყო მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ანა, როგორც აღმოჩნდა, გზა პრეზიდენტობამდე ყოველთვის ვარდებით მოფენილი არ ყოფილა და უმეტესობა, ვიდრე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის პოსტს დაიკავებდა, გაცილებით დაბალ და ნაკლებად მიმზიდველ პოზიციაზე მუშაობდა. მაგალითად, სანამ ოვალურ კაბინეტს მოირგებდა ჯონ ადამსის სკოლის მასწავლებლად მუშაობდა, მოგვიანებით მღვდლის კარიერის აწყობაზე უარი თქვა და დაიწყო კანონების შესწავლა და ბოსტონის ერთ-ერთი წამყვანი ადვოკატიც გახდა. თუმცა მისი რეპუტაცია კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა, როდესაც მასთან 5 ბრიტანელი ჯარისკაცი მივიდა, რომლებსაც 5 მოქალაქის სიკვდილში ედებოდათ ბრალი. ადამსმა საქმეს მოკიდა ხელი, მიუხედავად იმისა, რომ იცოდა არსებული რისკების შესახებ და საბოლოოდ მოიგო კიდევაც საქმე. ანუ ჯარისკაცები სასამართლომ უდანაშაულოდ ცნო. ასევე იურიდიული საკითხებითა და კანონებით იყო დაინტერესებული ამერიკის რიგით მესამე პრეზიდენტი და თავისუფლების დეკლარაციის ერთ-ერთი ავტორი ტომას ჯეფერსონი. ანუ გამოდის, რომ უმეტეს შემთხვევაში სწორედ იურისტობა არის იმის განსაზღვრელი, რომ ჯერ პოლიტიკაში წახვედა, შემდეგ პრეზიდენტი გახდა და მაინც როდიდან იწყება იურისტობის შემდეგ პოლიტიკა. გეთახმები, უმეტესობა მართლაც იურიდიული კარიერის დაიწყო, თუმცა მაგალითად ჯეფერსონი ვირჯინიის წარმომადგენელთა პალატაში როდესაც მოხვდა, სწორედ აქედან დაიწყო მისი პოლიტიკური კარიერაც. სიაში მოხვედრილი კიდევ ერთი იურისტი პრეზიდენტი ენდრიუ ჯექსონია, რომელმაც წარმატებული კარიერის მისაღწევად საადვოკატო ბიუროში ჯერ დამლაგებლად დაიწყო მუშაობა და არანაირ შავ სამუშაოს არ უშინდებოდა მიზნის მისაღწევად. მოგვიანებით წარმატებით ჩააბარა საგამოცდო ტესტირებას და სასამართლოს ქვედა ინსტანციაში მუშაობის უფლებაც მოიპოვა. რაც შეეხება ამერიკის შეერთებული შტატების 37 პრეზიდენტ რიჩარდ ნიქსონს, ჯერ ოჯახურ ბიზნესში ეხმარებოდა მშობლებს, შემდეგ კი კოლეჯის დასრულების შემდეგ მანაც მთავარ პროფესიად ასევე იურისტობა არჩია. მაგრამ ეს მაინც არ არის ყველაფერი. სხვა თვალყით შეგვიძლია ვთქვათ, რომ როლანდ რეიგანი გამორჩეული და გამორჩეული. რა ამ შემთხვევაში მისი პროფესია მაშველობიდან იწყება, მე მგონი. გეთახმები, ანა, ამერიკის რიგით მე-40 პრეზიდენტობამდე რონალდ რეიგანი პარკში მაშველად მუშაობდა და სწორედ მის ხარჯზე არის დაახლოებით 77 ადამიანის სიცოცხლე გადარჩენილი. მოგვიანებით რადიოში წამყვანადაც
ადაბედი და აიოვას შტატში რამდენიმე რადიოსადგურით გამოიცვალა. ერთ-ერთი სპორტული კომენტატორის ფუნქციად შეითავსა, რაშიც მას დღეში $10 უხდიდნენ. არც ბილ კლინტონის გზა ყოფილა მარტივი. იყო დრო, როდესაც კლინტონი ჯაზ ბენდს ხელმძღვანელობდა, თავად კი საქსოფონზე უკრავდა. სკოლისა და კოლეჯის დასრულების შემდეგ კი მძიმე ოჯახური პირობების გამო თავად უწევდა. ფულის გამომუშავება და მაღაზიებში კომიქსებსაც ყიდდა და ბოლოს ჩამონეთვალს ბარაკ ობამეთი დავასრულებ, რომელიც დასაწყისში ნაყინის გამყიდველად მუშაობდა, რაც მისი თქმით უდიდეს შრომასა და ძალისხმევას მოითხოვდა, თუმცა აღიარებს, რომ შემდგომში წარმატება გარკვეულწილად ამ გამოცდილებამაც განაპირობა. მადლობა მარიამ, დარწმუნებული ვარ, რომ ეს თუ დონალდ ტრამპმა მოისმინა, ძალიან დაწყებებული, რომ არ ამიყვება მის ისტორიას, როგორ დაიწყო მხოლოდ 1 მილიონით ბიზნესი, თუმცა ნახოთ შესაძლოა ისიც მოხდეს ამ ჩამონათვალში უახლოეს მომავალში. ჩვენ კი უკვე ქართულ ბიზნესებზე უნდა გადავიდეთ და მათ ისტორიებზე. თბილისის ქარვასლები ძირითადად კალაში დაახლოებით სიონის ტაძრის ირგვლივ იყო კონცენტრირებული. შემორჩენილთაგან უმრავლესობა მე-19 საუკუნის შუა ხანასა და მეორე ნახევარში აგებული. დღეს კი მათგან მხოლოდ რამდენიმე თუა შემორჩენილი. ემილ ავდალიანი თბილისის ქარვასლების შესახებ ვიდეო ბლოგში. დილამშვიდობის დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ ძველი თბილისის სავაჭრო ცენტრზე, თანამედროვე სიონის ქუჩის ტერიტორიაზე არსებულ ძალიან ბევრ ქარვასლაზე. წინა გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ თანამედროვე თავისუფლების მოედანზე მე-19 საუკუნეში არსებულ ქარვასლაზე. თუმცა ძველ თბილისში იმ დროს, ანუ მე-19 საუკუნეში რამოდენიმე ქარვასლა არსებობდა. ძველი თბილისის ტერიტორიაზე ქარვასლები ძირითადად კონცენტრირებული იყო თანამედროვე სიონის ტაძრის გარშემო. ჩვენ ვიცით, რომ დაახლოებით 4-5 ქარვასლა არსებობდა ტაძრის მიდამოებში. სიტყვა ქარვასლა მომდინარეობს თურქულ-სპარსული სიტყვიდან ქარავანსარაი, რაც ნიშნავს ქარავნის სახლს. ძველად ეს შენობები იქ შენდებოდა, სადაც სავაჭრო ქარავნები გადიოდა იმისათვის, რომ ვაჭრებს შეეძლოთ რამოდენიმე დღის გატარება თავისი სავაჭრო საქმიანობის გასაგრძელებლად. როგორც გითხარით, ძველ თბილისში რამოდენიმე ქარვასლა არსებობდა. ერთ-ერთი პირველი ბატონიშვილებს ეკუთვნოდა და ის იყო აშენებული სიონის ტაძართან ახლოს. მას შედიოდა დაახლოებით 70 ოთახი, რომელიც იყო განკუთვნილი როგორც სასტუმრო ოთახებისათვის, ასევე სავაჭრო დუქნებისათვის. მეორე ქარვასლა თეკლე ბატონიშვილის სახელს ატარებდა და იყო აშენებული მე-17 საუკუნეში სიონის ტაძრის მოპირდაპირე მხარეს. საქმე იმაშია, რომ მე-17 საუკუნეში აშენებული ეს შენობა მე-18 საუკუნის ბოლოსკენ, კერძოდ კი 1795 წელს აღა მაჰმად-ხანის შემოსევის შედეგად სრულად დაინგრა და დღეს ჩვენ მხოლოდ ნარჩენები გვაქვს ამ ერთ დროს ძალიან ლამაზი შენობის. ძველ თბილისში შემორჩენილი ქარვასლებიდან ყველაზე ცნობილი არის თანამედროვე სიონის ქუჩის ნომერ 8-ში არსებული ძველად არწრუნის სახელად ცნობილი ქარვასლა. ამ ქარვასლაში აღსანიშნავია 3 სართული და ძალიან ბევრი ოთახი, სადაც ადრე იყო როგორც დუქნები, ასევე სასტუმრო ოთახები. ძველად ამ შენობას სახურავი არ გააჩნდა და მისი გადახურვა მოხდა მხოლოდ მე-19 საუკუნის ბოლოს, კერძოდ კი 1895 წელს. აღსანიშნავია ისიც, რომ ეს შენობა, როგორც სხვა ქარვასლები ძველ თბილისში არსებული, დაინგრა ოდესღაც აღა მაჰმად-ხანის შემოსევისას, კერძოდ კი 1795 წელს. ამ შენობის აღდგენა მოხდა რამოდენიმე წელიწადში, ხოლო 1855 წელს აქ დიდი ხანძარი გაჩნდა, რის შედეგადაც ამ შენობამ შეიცვალა მთლიანად სახე, იერი. ხანძრის დროს გადაკეთებული შენობა აგრძელებს თავის არსებობას დაახლოებით 1920-იან წლებამდე, როდესაც საქართველოში შეიცვალა ხელისუფლება და ბოლშევიკური მთავრობა მოვიდა ქვეყნის სათავეში. აი ესეთი იყო ქალაქ თბილისის ქარვასლების ისტორია, რომელიც თანამედროვე ძველი თბილისის ტერიტორიაზე სიონის ტაძრის გარშემო ერთმანეთთან იყვნენ დაკავშირებულები. ყოველდღიურად შვენდება და იხვეწება ემილ ავდალიანის რუბრიკა. ნამდვილად გამორჩეული. თბილისური ისტორიები. მადლობა ემილს და ნინო გურაშვილს ამ შრომისთვის. ეხლა კი
კიდევ ერთი ისტორია უნდა მოგიყვეთ, ამჯერად სტარტაპ კომპანიას გაგაცნობთ, Service G. მოკლედ, სულ რამდენიმე დღის წინ ისტორიის მიუხედავად, მათ ვებგვერდს თუ ესტუმრებით, ნახავთ, რომ სერვისების მრავალფეროვნებას ნამდვილად არ უჩივიან 100 პროფესია 44 ქალაქიდან. პირველი ყურადღებას ალბათ ეს წარწერა მიიქცევს და ნამდვილად ბევრ საინტერესოსაც მოიძიებთ სამსახურის მაძიებლები და კადრების შევსების მსურველებით. სახელითაც მიხვდებით, რომ Service G წარმოადგენს სერვისების ონლაინ პლატფორმას და სტარტაპ კომპანიაც გახლავთ. ამბობენ, რომ მათი მიზანია დაეხმარონ დამკვეთებს მოიძიონ მათთვის სასურველი და მისაღები სპეციალისტები და იმავდროულად ეხმარებით სხვადასხვა დარგის სპეციალისტებს მიიღონ დამატებითი შეკვეთები და გაზარდონ შემოსავლები. მოდი, მე მეც აღარ გავაგრძელებ Service G-ის შესახებ პირად ნარატივს და თავად მის დამფუძნებელს მიცემ საშუალებას, რომ გაგვაცნოს რაც შეიძლება მეტი საკუთარ ბიზნესთან დაკავშირებით, სწორედ Service G-ის დამფუძნებელი როინ ლამპარაძე გსტუმრობს დილიდან სტუდიაში და მე მას მივესალმებ. დილამშვიდობის ბატონო. დილამშვიდობის. ცოტა გზელი შესავალი გამომივიდა, მაგრამ ვეცადე მაქსიმალურად გადმომეცა კომპანიის შესახებ. უფრო კონკრეტულად ის რაც შესავალში ლიდიდან გამომდინარე მოვაკელი რა არის Service G და რა დამატებით უპირატესობებს ქმნის იგი მოხმარებლისთვის. პირველ რიგში მიზანი დამცანა მოცემული სტარტაპის შექმნისა იყო ის, რომ დღევანდელი მდგომარეობით საქართველოს თითქმის ყველა ქალაქში ფიზიკურად ადამიანები, რომლებიც ახდენენ ინდივიდუალურად სამუშაოს მიწოდებას, ფიზიკური პირები, რომლებიც არიან მაგალითად ბინის ხელოსნები, ტექნიკის ხელოსნები, რეპეტიტორები, დამლაგებლები, ძიძები და ასე შემდეგ. ინდივიდუალურად ახდენენ თავიანთი პროფესიის და კვალიფიკაციის შესახებ საკუთარი თავის რეკლამირებას, მიწოდებას სხვადასხვა არხების საშუალებით. გარდა ამისა, მხოლოდ დედაქალაქში თბილისში თუ არის შესაძლებელი ინფორმაციის მოპოვება სხვადასხვა სპეციალისტებთან დაკავშირებით. თუ თქვენ გადაწყვეტ მოიძიოთ ინფორმაცია, თქვა ქუთაისში, ბათუმში და ასე ძალიან გაჭირდება. მე გადავწყვეტ და შემექმნა პლატფორმა, სადაც გავაერთიანებით ეს ინფორმაცია არ იყო ბატონო. არის სხვადასხვა საიტებზე დარგობრივი მიმართულებით, მაგალითად მშენებლების, მასწავლებლების და ასე შემდეგ. ვიწრო სპეციალობით არის, მაგრამ მოცემული ვებგვერდების აქტივობაც არ არის იმდენად მაღალი, რათა შეძლოს ადამიანმა მათთვის საინტერესო და კვალიფიცირებული კადრის შერჩევა. და თან ყველა პროფესიაც მოიცავს. დიახ, თან ყველა პროფესიაც რომ მოიცავს. აქედან გამომდინარე შევქმნი ეს პლატფორმა, რომელსაც დავარქვით Service G, გამარტივებული სახელი, რათა დასამახსოვრებლად იყოს ადვილი. ამჟამად თითქმის დავასრულეთ კვალიფიცირებული კადრების შერჩევის პროცესი. ვახდენთ სატელეფონო საუბრებით კადრების შერჩევას. ყველა მიმართულებით ფაქტიურად უკვე 250-ზე მეტი ადამიანი დარეგისტრირდა ჩვენს პლატფორმაზე სხვადასხვა ქალაქებიდან, თბილისიდან, ბათუმიდან, ზუგდიდიდან, თელავიდან და უკვე გეგმავთ შეკვეთების მიღებას სხვადასხვა დასაქმების მიზნით. თქვენი ვებგვერდით გინდათ რომ ერთის მხრივ მომსახურება გაუწიოთ იმ ადამიანებს, ვინც დაინტერესებულია კონკრეტული სერვისის მიღებით და მეორეს მხრივ მათ ვისაც სურს რომ ეს სერვისი შესთავაზოს სხვა ადამიანებს. განსაკუთრებით რომ ვიწრო პროფილური თქვათ ვებგვერდები არსებობს, მაგრამ მეორეს მხრივ აი მაგალითად თუ ვინმე სახლში ჭირდება ონკანი შეკეთება, Google-ის მეშვეობით რამდენიმე თქვათ ინფორმაციას იღებს ერთდროულად სხვა კომპანიები ან სხვა ადამიანები სთავაზობენ ამ მომსახურებას. თქვენ შემთხვევაში რამდენად ბევრია ალტერნატივა, ანუ თუ ვიცი რომ ერთ კონკრეტულ საიტზე შემიძლია თქვათ სასურველი სერვისი მივიღო, ამ შემთხვევაში ამ სერვისის მომსახურებაში რამდენად მრავალფეროვანი არის არჩევანი, თუ თითო თქვათ სერვისის მიწოდებელს არჩევთ იმისათვის რომ თქვენი ვებგვერდის საშუალებით შესაბამისად მათ შესახებ ინფორმაცია გაავრცელოთ. რა თქმა უნდა, თქვენი შეკითხვის არსი მდგომარეობს იმაში, რომ ინტერნეტის საშუალებით შესაძლებელია სხვადასხვა სპეციალისტების მოძიება, რა თქმა უნდა, არის დარგობრივი კომპანიები, რომლებიც თავაზობენ ამგვარ სერვისს. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენი პლატფორმა მუშაობს შემდეგ პრინციპით. როდესაც თავისუფლება შეკვეთა იგივე ონკანის შეკეთებასთან დაკავშირებით, ჩვენი პლატფორმა მოცემული ქალაქის მიხედვით, თუ იქნება ეს თბილისი, ან ბათუმი, ან ზუგდიდი, ნებისმიერი ქალაქი,
უგზავნის სხვადასხვა სპეციალისტების შესახებ ინფორმაციას. დამკვეთს აქვს შესაძლებლობა შეარჩიოს თავისი სურვილის მიხედვით ფასიდან და კვალიფიკაციიდან გამომდინარე, რომელი სპეციალისტი იქნება მისთვის მისაღები. როდესაც აღარ უწევს ცალ-ცალკე ვებგვერდებზე მოძებნა და ინფორმაცია. არა, დაახლოებით შეიძლება ერთ ინდივიდუალურ შეკვეთაზე 10-მდე ან 11-12-მდე სპეციალისტის პროფილი იქნეს ჩვენი პლატფორმის მიერ გადაგზავნილი. ვისთვის არის ეს მომსახურება? როგორი შემოსავლის მქონე ადამიანებისათვის, რომლებსაც შეუძლიათ მსგავსი, თქვათ, მომსახურებით ისარგებლონ? გასაგებია, რომ ძალიან ბევრი მიმართულებით არის, მაგრამ ვებგვერდი, რომელიც ასეთი პრობლემების გადაწყვეტაში გეხმარება თქვენ ვიზე გათვალეთ და რა უპირატესობა აქვს მას სხვა, თქვათ, ვებგვერდებთან ან სხვა საინფორმაციო საშუალებებთან შედარებით? ფაქტიურად შემიძლია ვთქვა, რომ ვებგვერდი განკუთვნილია საქართველოს ნებისმიერ მოქალაქისათვის, რომელსაც ესაჭიროება სხვადასხვა დარგის სპეციალისტი დასაქმებული ადამიანებისთვის, ასევე იმ ადამიანებისთვისაც, რომელსაც სურთ უფრო მეტი შემოსავალი მიიღონ, გულისხმობ კვალიფიცირებულ სპეციალისტებს, რომელთაც არ აქვთ შესაძლებლობა, რათა მათ თავიანთი პროფესიისა და კვალიფიკაციის შესახებ ინფორმაცია მიაწვდინონ სხვადასხვა დამკვეთებს მრავალ სპეციალისტთან გასაუბრების დროს მათი მხრიდან გამოითქვა ძალიან დიდი მოწონება და მხარდაჭერა ჩვენი საქმიანობის განვითარების თვალსაზრისით და მეორე მხრივ დამკვეთები, რომლებსაც აქვთ პრობლემა, რათა შეარჩიონ მათთვის საინტერესო და კვალიფიცირებული სპეციალისტი, თუნდაც ბინის ხელოსნები. ჩვენ ამ კუთხით ხედავთ, არის ძალიან ბევრი პრობლემა. აქედან გამომდინარე გადავწყვიტოთ, რომ დამატებით შევქმნათ ხარისხის კონტროლის სამსახური, რომელიც უზრუნველყოფს ბინის რემონტის პროცესში ადგილზე შემოწმებას. თქვენ ამოწმებთ ადგილზე? ბატონო, ეხლა ეგ დამაინტერესა, უკავშირი კლიენტთან გამომდინარე, აი ამას როგორ ახერხებთ? კავშირი, როდესაც დამკვეთი შეარჩევს კონკრეტულ სპეციალისტს, შემდგომ ჩვენი პლატფორმა უგზავნის საკონტაქტო ინფორმაციას და შემდგომ ისინი განაგრძობენ მათთან კავშირს. ან თქვენ ნახსენეთ ადგილზე შემოწმება, თქვენი კრიტერიუმები და თავად იმ პერსონის კრიტერიუმები, რომელსაც მომსახურებას უწევენ, რამდენად შეიძლება რომ არ ემთხოვდეს ერთმანეთს? ალბათობა არის, რომ შეიძლება გარკვეული პრობლემები შეიძლება რომ წარმოიქმნას, რა თქმა უნდა ჩვენ ამ მიმართულებითაც ვემზადებით. განსაკუთრებით ყურადღებას ვაქცევთ მაღალხარისხიანი სამუშაო შესრულების სპეციალისტებს, იგივე ბინის რემონტთან მიმართულებით ჩვენ დავიქირავეთ სპეციალისტი, მაღალკვალიფიცირებული სპეციალისტი, რომელსაც აქვს 20 გამოცდილება, რომელიც უზრუნველყოფს ბინის რემონტის პროცესში ჩვენი პლატფორმის მიერ დანიშნული სპეციალისტების მიერ მიმდინარე სამუშაოს ადგილზე შემოწმებას. ჯამში, მაინც ბატონო, მიუხედავად ვების ესეთი ფართო მოცვისა, თქვენი სამიზნე აუდიტორია მაინც მცირე და საშუალო ბიზნესი თუ მსხვილი თუ უკლებლივ ყველა ამ შემთხვევაში სუფთა მოთხოვნიდან გამომდინარე? სუფთა მოთხოვნიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ჩვენთან არიან დარეგისტრირებული მაგალითად ოჯახის ექთნები, არიან რეპეტიტორები, ძიძები, დამლაგებლები, იგივე ტექნიკის ხელოსნები, რემონტის ხელოსნები, ყველა ინდივიდუალური საკუთარ თავს. ფიზიკური პირები, ჩვენ კომპანიებიც დავკავშირდნენ და გთხოვეს ჩართვა ჩვენს პლატფორმაზე, მაგრამ გარკვეულწილად და თავი შევიკავით შეჯერობით კომპანიებთან, რადგან ჩვენ უფრო ვცდილობთ ფიზიკურ პირებს მივცეთ შესაძლებლობა, რათა მათ არ აქვს შესაძლებლობა მარკეტინგულ სარეკლამო კამპანიის წარმოების, იყენებენ სხვადასხვა ნაკლებად ფასიან სერვისებს, როგორიც ვთქვათ, სადარბაზოებში განცხადებების გაკვრა, განათლების ბოძებზე თავიანთი განაცხადების ბევრი ხდება ჩვენ. აქედან გამომდინარე, მათ უჭირთ აი ამ Facebook გვერდებს აკეთებენ ინდივიდუალურად. სერვისში არის თქვენთვის ბიზნესიც გარკვეულწილად. აი ბიზნეს კომპონენტი რაშია? ბიზნეს მოდელი არის ჩვენ შევმოსავარცხებულობთ სპეციალისტებისგან, ანუ ინდივიდუალური შეკვეთიდან სპეციალისტები ჩვენს კომპანიას უხდიან მინიმალურ საკომისიო თქვენი ჩადებული და იმ შემთხვევაში თუ გაფორმდა შეთანხმება, ანუ მან თუ კლიენტი იშოვა, ასე ვთქვათ. დიახ. და შესაძლებელია თუ არა თქვენი ვებგვერდის საშუალებით მიღებული ინფორმაციით მე და სერვისის გამწევ შორის ისე შედგეს შეთანხმება, რომ თქვენ გვერდი აგიაროთ.
თქვათ პირველი კონტაქტის შემდგომ ერთმანეთს შორის მოხდა რა თქმა უნდა კომუნიკაცია ხდება, რადგან ჩვენ სამუშაო პროცესში არ ვერთვებით, რადგან დღის განმავლობაში ძალიან ბევრი სერვისი შეიძლება რომ მიმდინარეობდეს ჩვენი პლატფორმის მეშვეობით, მაგრამ როდესაც პიროვნება შემოდის ჩვენს ვებგვერდზე, ის ეთანხმება ჩვენს წესებსა და პირობებს და ჩვენ შორის იდება გარკვეული იურიდიული შეთანხმება, რითაც ის ანუ დამკვეთი ამ შემთხვევაში ღებულობს გარკვეულ ვალდებულებას, რათა ჩვენი გვერდის ავლით შემდგომში არ მოახდინოს სპეციალისტებთან კავშირი. მაგრამ რა თქმა უნდა, ამის ალბათობა არსებობს. საქართველოს პირობებში ძალიან ბევრ ხრიკებს და მექანიზმებს მოიფიქრებენ, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ დამკვეთების მაქსიმალურ დაინტერესებას, მათი შემდგომი შეკვეთებში წახალისებას, აქტიური დამკვეთების შერჩევას და ასევე სპეციალისტების წახალისებას საკომისიო შეღავათებით, რომელსაც ჩვენ ვიღებთ ზოგიერთი შეკვეთიდან შეიძლება გავუქმოთ, შევარჩიოთ საუკეთესო სპეციალისტები, ბონუსები და ამ შემდეგ. ანუ ორმხრივად ვფიქრობთ, რომ ჩვენი პლატფორმით უფრო მეტი შემოსავალი მიიღონ, ვიდრე ჩვენი გვერდის ავლით. კიდევ ერთ კითხვას დავსვამდობ, მეც აღარ თქვენ თქვით რომ კომპანიების ინფორმაციის განთავსებას მოერიდეთ ამ პირველ ეტაპზე ამ სერვისის გამწევ, მაგრამ მეორეს მხრივ დამკვეთები აუცილებლად ერთჯერად შეთანხმებას უნდა აფორმებდნენ, თუ შესაძლებელი არის მაგათად ხელშეკრულების შეთავაზება IT სპეციალისტებთან, რომლებიც მუდმივად მოემსახურებიან ამა თუ იმ ოფისს. მაგალითად, იგივე, რა ვიცი, მე შეიძლება დამკვეთი, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს კომპანია, მაგრამ ჩვენ საერთაშორისო ახლიდან მოუწევს თქვენთან დაკავშირება? არა, მას ექნება თავისი პროფილი ჩვენს ვებგვერდზე, როგორც დამკვეთი, ასევე სპეციალისტი, როდესაც რეგისტრირდება ჩვენს ვებგვერდზე, ქმნის თავის პროფილს. ჩვენ რა თქმა უნდა შეკვეთებს იურიდიული კომპანიებისგან რა თქმა უნდა მივიღებთ, მაგრამ თავი შევიკავეთ საწყის ეტაპზე, სპეციალისტებად არ დაგვერეგისტრირებინა კომპანიები, რადგან მათ უკვე ორგანიზებული სტრუქტურა აქვთ. უკვე გადაწყვეტილი აქვთ რომ ამ კუთხით მათ იმუშაონ, შესაბამისად ჩვენ უფრო გვინდა ფიზიკურ ადამიანებს ინდივიდუალურად ძალიან ბევრი ქალბატონი, როდესაც რეკლამას ვაკეთებდით, ძალიან ბევრი ქალბატონი, რომელიც არის გვიკავშირდება ვიზაჟისტები, დამაგებლები, რომლებსაც ოჯახიდან სამუშაო შესრულება, ძალიან კარგი შესაძლებლობა არის სხვადასხვა ქალაქში თუ სურს მას, თქვათ, რუსთავიდან ბევრმა გამოხატა სურვილი თბილისში მუშაოს და ასე შემდეგ. მიმდებარე ქალაქებში რათა მათ შეძლონ შეკვეთების მიღება. გეგმებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ ჩვენი საუბრის ბოლოს სერვისის დღის წესრიგი მიმდინარე წელს, მიუხედავად იმისა, რომ იქოქებით და ეხლა მოიცავთ რეალურად კლიენტურას სრული მოწვით, რა არის და რა გამოწვევების წინაშე ხართ? საწყის ეტაპზე რა თქმა უნდა სტარტაპ კომპანიის პრინციპიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა გარკვეულ ფინანსურ პრობლემას განკურწილად ვაწყდებით, იმიტომ რომ საწყის ეტაპზე პლატფორმის შექმნა მისი ხო, რა თქმა უნდა სტარტაპ კომპანიის პრინციპიდან გამომდინარე, მიუხედავად ამისა, რა თქმა უნდა ჩვენ ჩავერთეთ TBC ბანკის სტარტაპერის პროგრამაში, ასევე დიდი მადლობა თქვენს ასევე საკმაოდ იმ მხარდაჭერისათვის, რომელიც გაგვიწიეთ. საწყის ეტაპზე ჩვენ გარკვეულწილად ვფიქრობთ, რომ დავიწყოთ უცხოური ვენჩერულ კომპანიებთან კონტაქტი და შევთავაზოთ ინვესტირება ჩვენს კომპანიაში ვიდრე საბანკო სასხებით. ეს არის ერთ-ერთი გარკვეულწილად პირველი ჩვენი სამოქმედო გეგმა, რადგან ჩვენ კომპანიას ძირითადად სჭირდება კაპიტალი რეკლამირებისათვის, სპეციალისტების ნაკლებობას, ასე თუ ისე სხვადასხვა დარგში საქართველოში არ ვუჩივით. გელით სიახლეებით ამ სტუდიაში, დიდი სიამოვნებით იმას მიძლებთ ანასთან ერთად. მანამდე კი წარმატებები სერვისში და მის დამფუძნებელს როელ ლამპარაძეს. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ გავალთ ახლა რეკლამაზე და სულ მალე გიბრუნდებით უკვე შემდეგი ამბებით და სტუბრებითაც. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. Ურეთეს 17-2018 სასწავლო წლის ბოლოს საატესტატო გამოცდები შეცვლილი ფორმატით ჩატარდება. ცვლილებების თანახმად მოსწავლეები ეკრანზე ქულის ნაცვლად უკვე შეტყობინებას დაინახავენ იმის შესახებ, გადალახეს თუ არა ბარიერი. წინაკვირის ბოლოს გავრცელებულმა ინფორმაციამ მოსწავლეებსა და მათი ოჯახის წევრებში კიდევ უფრო მეტი შეკითხვა გააჩინა და სწორედ ამ დეტალებზე პასუხების მისაღებად სტუმართან ერთად თათია ჩაფიჩაძე გვერდება. თათია, დილა მშვიდობის, ბიზნესამბები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის, ანა, დიახ, ნამდვილად, მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა, რომ საატესტატო გამოცდებში ცვლილებებია, ინტერესი მოსწავლეების მხრიდან არ ცხრება და სწორედ მათი ინტერესის დასაკმაყოფილებლად მოვიწვიეთ დღეს სტუდიაში ივა მინდაძე, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე. მოგესალმებით ბატონო ივა, კიდევ ერთხელ მადლობა რომ მუშაობას დილას იწყებთ საქმიანად ჩვენთან ერთად. ერთ-ერთი მთავარი შეკითხვა, რომელიც წამოვიდა მოსწავლეების მხრიდან, უკავშირდებოდა ქულათა სისტემას თავად და იმას მოახერხებენ თუ არა ისინი შემდგომ ამ ქულების შესახებ ინფორმაციის მიღებას. სიახლე თავისთავად სიახლე არ არის მართალი რომ ვთქვა, როდესაც იწყებოდა საატესტატო გამოცდები თუ გამოსაშვები გამოცდები, როდესაც იგეგმებოდა და მიზანი ამ გამოცდების არის გარკვეულ ბარიერთან ჭიდილი, ანუ სასერტიფიკატო ტიპის გამოცდა არის, ლოგიკური იყო და ეს მეთოდურადაც გამართლებული ყოფილიყო ჩათვლა, არ ჩათვლა, გადალახა, ვერ გადალახა ტიპის გამოცდა. ამიტომ თავიდანვე, როდის იყო 7 წლის წინ იგეგმებოდა როგორც გადალახა, ვერ გადალახა ტიპის გამოცდა. აქ არის პრინციპული სხვაობა სიტუაციაზე მისაღებ გამოცდებთან, როდესაც თქვათ 100 ადამიანი ეჯიბრება 50 ადგილია რომელიღაც უმაღლეს სასწავლებელში და 100 მსურველი არის და აქ ქულებს არსებითი მნიშვნელობა აქვს. რაც შეეხება საატესტატო სკოლის გამოსაშვებ გამოცდებს, აქ ესეთი ვითარება არ არის. აქ მიზანი არის რომ დავწუნდეთ რომ ადამიანმა იცის აქვს მინიმალური კომპეტენცია იმ ძირითად საგნებში, რომელიც ისწავლებოდა სკოლაში. ანუ არის ბარიერი და მართლა ვთქვა, არის ძალიან დაბალი ბარიერი და არსებითი არის გადალახა თუ არა მოსწავლემ ეს ბარიერი. წინაწლებში მოახერხებენ ინფორმაციის მიღებას თუ მოახერხებენ? უფრო ვერ. საერთოდ ვერ დავასწროთ. კი ბატონო. საქმე ისაა, რომ აქამდეც თვისობრივად იგივე იყო. მიიღებდა მოსწავლე 7-იანს თუ 6-8-ს თუ არსებითად მნიშვნელოვანი იყო, რომ გადალახა თუ არ გადალახა. ეს ნიშანი არავლენ და გავლენა არ ქონდა არც თქვათ ოქროს მედლის კანდიდატისთვის ან ნიშანთა ფურცელზე, ანუ იმ ნიშანზე, რასაც სკოლა მისცემდა. ამიტომ ეს ნიშნის აუცილებლობა არც მეთოდურად, არც ფუნქციურად არ ჩანს. მას არ აქვს ინსტიტუციური ფუნქცია, ის არ ჩანს შეფასებაში, არ ჩანს სკოლის მიერ დაწერილ ნიშანში, არ ჩანს ოქროს მედლის კანდიდატის წარმატება არ წარმატებაში. არსებითად ის კვლავ გადალახა არ გადალახა იყო. თანაც ნიშანი არ გამოჩნდება თუ ამას ვკითხულობთ, გამოჩნდება შეტყობინება, როგორც ამ გაცემის დასყიში თქვა გადალახა ან ვერ გადალახა. და თუნდაც იმისთვის, რომ პირადი ინფორმაცია ქონდათ მოსწავლეებს, რამდენად კარგად გადალახა და რამდენად მაღალი ქულა იყო, პირადი ინფორმაციისთვისაც ვერ მოიპოვებენ ამ. ეს ქულაზე აღარ შემოწმდება, იმიტომ რომ ხდებოდა გადაყვანა რაღაც ერთი შკალი და რაღაც სხვა შკალაზე და სპეციალურად მორგებული იყო შემდეგ აი ამ 5-დან 10 ქულიან შკალას. ამიტომ ეს საკითხი ესე აღარ კი ბატონო. ერთ-ერთი მთავარი ბუნებათაღელვა ასევე ეხება გამარტივებას, გართულებას უფრო მეტად პრინციპში. ხომ არ გამოიწვევს ეს რაიმე კუთხით გართულებას თუ იქნება ტესტები იმავე სირთულის, იმავე დონის, რაც აქამდე იყო? გართულებაზე ვლაპარაკობ 2011 წლიდანვე, როგორც კი დაიწყო ეს გამოცდები. ეხაც მინდა ვთქვა, რომ არ გართულდება ეს გამოცდები, იქნება იგივე ბარიერი, რაც აქამდე იყო, იგივე სირთულის გადალახვა მოუწევთ და აქვე დავამატებდი, რომ ეს არის მართლაც ძალიან დაბალი ბარიერი და მე პირადად ვისურვებდი, რომ ნელ-ნელა ქვეყანაში ისე სწავლდეს სწავლების კუთხით საქმე, გაიზარდოს შედეგი სწავლების ხარისხი გაუმჯობესდეს სკოლებში და ამის შემდეგ აზრი ექნება ბარიერის აწევაზე ლაპარაკი. წელს ანუ არ იგეგმება ყოველ შემთხვევაში გართულება, სამმავლოდ ეს დამოკიდებულია პირდაპირ მასწავლებელთა კვალიფიკაციაზე და ყველა იმ პრობლემაზე, რომელიც არსებობს სკოლაში იმისთვის, რომ ბავშვებმაც მაღალი შედეგი დააფიქსირონ. თუმცა გეთანხმებით ცალსახად, რომ პრობლემაა და ბარიერი ნამდვილად დაბალია. კი ბატონო, არა ეს კომპლექსური პრობლემაა და არ არის ხანდახან ხშირად გამოცდას უკავშირებენ ყველა პრობლემას, რაც განათლების ხარისხს შეეხება, ეს ასე არ არის, რადგან წარმოვიდგინოთ, რომ არ არის არანაირი გამოცდა არსად,
ამით სიტყვაზე ქიმიის ან რაღაც ფიზიკის სწავლება ბევრად უკეთესი არ გახდება. ასე მოლოდინი იყო საგნების შემცირებაზეც მინისტრის განცხადების შემდგომ შესაძლებელი იყო რომ 8 საგანში აღარ ყოფილიყო ამ მიმართულებით თუ მიდის მუშაობა და ხომ არ იგეგმება ამ კუთხით ცვლილებები თუ დარჩება ისე როგორც არის ეს დღემდე. ცვლილებების ამ შემთხვევაში ნაკლებად კომპეტენტური სტუმარი ყავთ მართლობრივი გითხრათ ეს არის განათლების სამინისტროს პრეროგატივა რომ განსაზღვროს განათლების პოლიტიკა ანუ გამოცდის შემოღებაც გამოცდის გაუქმებაც დამატება ან დაკლება ეს არის უშუალოდ იმ პირთა განსაზღვრება რომლებიც განსაზღვრავენ საგანმანათლებლო პოლიტიკას. ამ შემთხვევაში გამოცდების ცენტრი შეუძლებს მხოლოდ რეკომენდაცია მიაწოდოს ან წინა წლების გამოცდილებით ურჩევს რა შედეგი იქნება მოსალოდნელი თქვა, მაგრამ რა არის მთავარი რჩევა თქვენი მხრიდან რომელიც შეიძლება ასეთი დადგომის შემთხვევაში გაიცეს? გამოცდების დამატება დაკლების შემთხვევაში მე არ ვიქნებოდი მომხრე მე პირადად თქვათ რომელიმე გამოცდის დაკლების თქვათ თუ ეს თვისობრივად ან არსებითად არ შეეხება მთელ სისტემას რადგან ეგ ნიშნავს რომ ყურადღება დააკლდება მკვეთრად დააკლდება იმ საგანს. ბუდიში კითხვა მინდა დავსვა თუ არის შესაძლებელი მეთოდურობა ახსენეთ ბატონო ივა თქვენ რომ უფრო უკეთესი არის მეთოდურად თუ არ ეცოდინებათ შედეგი. ამ შემთხვევაში მეთოდურად როგორი ახსნა გაქვს თქვენ როდესაც თქვათ პირობითად რომ თქვათ სამოსანი და ფრიადოსანი მოსწავლე ერთსა და იმავე შედეგს იღებენ мотиваციაზე რამდენად მოქმედებს ეს მოსწავლების ან რას ეყრდნობით როდესაც ამ მეთოდურობასთან დაკავშირებით თქვენ არჩევანს ამ მიმართულებით აკეთებთ. კი ბატონო ეს არის სასერტიფიკატო ტიპის ტესტი როდესაც აბიტურ მოსწავლეები რაღაც გარკვეულ ბარიერს უნდა გადასცენ. ფუნქციურად ძალიან გადაცდებიან თუ ნაკლებად გადაცდებიან ამას მნიშვნელობა არ აქვს ამიტომ ნიშანი ას კარგავს თავარი არის ბარიერზე მაღლა იყოს და ეს თუ ნახავთ დარგობრივ ლიტერატურას მე სასერტიფიკატო ტიპის ტესტები სწორედ ჩათვლა არ ჩათვლა ტიპის ტესტები არის უპირატესად და იქ რამდენად გადაცდა ზღვარს ნაკლებად იზომება იგივე ტიპის ტესტები არის ხშირად აი სადაც გარკვეული ბარიერი არის მოცემული სიტყვაზე უცხოენებში CERT-ს გადაცდეთ, მაგრამ რამდენად გადაცდა ადამიანი CERT ზღვარს არ ვიცით როგორც წესი. არ ვიცით, თქვათ B2-ს და B1-ს შორის არის, მაგრამ ამ დიაპაზონში სად არის მოსწავლე, არ ვიცით ხოლმე და ეს მეთოდურად გამართლებულია, რომ თქვათ, რომ ამ ბარიერს გადაცდა. სწორედ ეს გულისხმობა, როდესაც ვამბობთ, რომ სასერტიფიკატო ტესტებისთვის როგორც წესი უპრიანია, რომ იყოს ჩათვლა არ ჩათვლა ტიპის. ხომ არ იყო სისტემის ხარვეზე ამაზეც დაისვა რამდენიმე შეკითხვა, ხომ არ იყო პრობლემური გაუმართავი და ამის გამო ხომ არ მოხდა ამის ცვლილების? არა, ამაზე ცალსაღად შეიძლება ითქვას, რომ სისტემა სწორედ გამორჩეული არის და მართლაც თუ ვლაპარაკობთ საქართველოს ახლა თუ ხერხულია ჩემ ხრევა მართლა რო თქვა საერთაშორისო დონეზე თუ კი საქართველოს რამე წარმატებები აქვს განათლების სისტემაში ერთ-ერთი არის კატის ტიპის ანუ კომპიუტერზე ადაპტირებული ფართო მასშტაბიანი ტესტირების დანერგვა რაც აღიარებული არის მსოფლიოს ნებისმიერი ინსტიტუტის რომ მიმართოთ რომელიც ჩართული არის შეფასებაში გამოცდებში ყველა მიცის რომ არსებობს საქართველოს შემთხვევა და შესაძლებელი გახდა ადგილობრივი ძალებით, ადგილობრივი მათემატიკოსების და ინფორმატიკოსების ჩართვით აი ამ პროგრამის მომზადება, ალგორითმის შემუშავება, რომელმაც ყველა გამოცდას გაუძლო, შეფასებული არის სანდო არის და გვაქვს ობიექტური შეფასების სისტემა, რომელიც მოკლე დროში ბევრი ადამიანის საკმაოდ ზუსტი შეფასების შესაძლებლობას გვაძლევს. მოდიში თათია და სრულად გითმობთ ეთერს. იცვლება თუ არა, როგორც ვიცი, ამოცანები, პირობითად ამოცანები, რომელიც ამა თუ იმი გამოცდისთვის არის, სხვადასხვა ქულობრივი კატეგორიის არის. ამ შემთხვევაში რანჟირება თუ შეიცვლება ამ მიმართულებით თუ ეს პრინციპი რაც აქამდე მოქმედებდა, სრულად არჩება. არა, ქულობრივი პრინციპი აქ არ არის. დავალებებს აქვს რამდენიმე პარამეტრი და თითოეული ეს არის ერთი სირთულის ინდექსი, აქვს ყველა თითოეულ დავალებას გარკვეული სირთულე წონა, რომელიც დამოკიდებული არის აი ამ წლების შემდეგ. ყოველი გამოცდის შემდეგ ტარდება კალიბრაცია, ხდება დავალებების წონების შეფასება, ეს დავალებათა ბანკში აღირიცხება, ხდება დავალებათა ინფორმაციული ღირებულების შემოწმება, რამდენად კარგად შეუძლია განასხვავოს ძლიერი სუსტი საშუალო მოსწავლე, ანუ ამ დავალებას თითოეულ დავალებას აქვს რთული ასე ვთქვათ პარამეტრების რთული სისტემა არის და პროგრამა სწორედ აი ამ სისტემაზე დაყრდნობით ირჩევს
დავალებას, ყოველ მომდევნო დავალებას დამოკიდებულია მოსწავლის წინარე პასუხზე და ცდილობს იპოვოს ის დიაპაზონი, როდესაც უფრო რთულ დავალებას ვეღარ პასუხობს მოსწავლე და უფრო იოლს კი უმკლავდება. 15 შეკითხვაა, მე მგონი ასეთი. არა, შეკითხვების რაოდენობა დამოკიდებულია მოსწავლეზე. პასუხი და დადებით შემთხვევაში 15 იყო თუ სადღაც 15-16 დავალებას მართებულად თუ პასუხებს 40-დან სიტყვაზე. მოსწავლე დიდი ალბათობით გადალახავს სხვას. გასაგები. ეს არის ერთადერთი სიახლე, რომელიც წელს ექნებათ დაამთავრებელი კლასის მოსწავლეებს თუ კიდევ იგეგმება მე ახალი კუთხით. არა, მე მგონი ესეც მნიშვნელოვანი სიახლე არის და საკმაოდ ნებათა ღელვას და როდის დაიწყება გამოსაშვები გამოცდები წელს? გამოსაშვები გამოცდები იცით ტარდება ორ სხვა კლასში, მე-11 კლასში და მე-12 კლასში. მე-12 კლასელები ამთავრებენ სწავლას 20 მაისს. ესე მახსოვს და უკვე მეორე დღეს 21 მაისიდან დაიწყება მათთვის, ასე ვთქვათ, გამოსაშვები გამოცდები. რაც შეეხება მე-11 კლასელებს, მათი გამოცდები ივნისის შუაში არის, დამოკიდებული არის კალენდარზე, თუ რომელ ფორსად 15 ივნისს ახლა შევცდე, ამიტომ არ ვიტყვი, მაგრამ ივნისის შუაში მე-11 კლასელების გამოცდები. ნუ იგივე ფორმატი შენარჩუნდება, რაც იყო. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ივა მინდაძე, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. მადლობა თათიას და მადლობა ივა მინდაძეს საინტერესო ინფორმაციებისთვის. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდებოდა და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. დილამშვიდობის საქმიანი დღე ჩვენმა მაყურებელმა უკვე დაიწყო, თუმცა არანაკლებ საჭირო და აუცილებელია, რომ ორშაბათიდან ყოველდღიურ რეჟიმში ვიფიქროთ და ვიზრუნოთ ჯანსაღ ცხოვრების წესსა და სპორტზე. დღეს ჩვენი რუბრიკა ბიაქტივის მეორე გადაცემა. მადლობა ამ საშუალებისთვის კორპორატიული სპორტის ფედერაციას. დღეს ძალიან საინტერესო და საჭირო თემაზე ვისაუბრებთ, ქართული კალათბურთი და ნაკრების მოახლოებული თამაშები. ტრადიციულად რუბრიკას მე ბექა ბაციკაძე და კორპორატიული სპორტის ფედერაციის გენერალური მდივანი ზურაბ ბოკოლიშვილი გაუძღვებით. ჩვენი სტუმარი კი საკალათბურთო კლუბ დინამოს პრეზიდენტი და ერთ-ერთი გამორჩეული ქართული კალათბურთელი ბატონ აცვლიშვილი იქნება. დილამშვიდობის, მოგესალმებით. მადლობა ბატონ ბრძანებისთვის, დილამშვიდობის ზურამ. პირველ რიგში მინდა რომ ნაკრების მოახლოებული თამაშებით დავიწყოთ. ბატონ თქვენ იყავით წლების განმავლობაში ნაკრების კაპიტანი და ასე ვთქვათ, როგორ იზრდებოდა ქართული კალათბურთი, როგორ მიაღწია წარმატებას ამის უშუალო მონაწილე. დღეს ვისაუბროთ ორ თამაშზე, ავსტრიასთან და გერმანიასთან გასამართ შეხვედრები, როგორ შეაფასებდით შანსებს, მით უმეტეს რომ ძირითადი ბირთვი არის საქართველოს სუპერლიგიდან. მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით დილამშვიდობისა. სიმართლე გითხრათ, რთულ პროცესში შევედით, საკალათბურთო სანაკრებო თამაშების მხრივ, იქიდან გამომდინარე, რომ ფიბამ მოგესალმებით შეცვალა ფორმატი. პირველად მონაწილეობთ საერთოდ სოფლიო ჩემპიონატის შესარჩევ ეტაპზე და აი ეს ფორმატის ცვლილება ყველაზე მტკივნეულია ჩვენნაირი ტიპის ქვეყნებისათვის. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ძირითადი ბირთვი სანაკრებო ბირთვი ლეგიონერებით ვართ დაკომპლექტებული და ახლა რო არ ჩავთვალოთ ოკეანის გაღმა მოთამაშე ჩვენი ერთ-ერთი სუპერვარსკვლავის და აქედან გამომდინარე ევროლიგის რამოდენიმე მოთამაშეს ძირითადი ბირთვი გადადის ადგილობრივ სუპერლიგის მოთამაშეებზე და მათ ეს გამოცდილება ჯერჯერობით არ აქვთ და აქედან გამომდინარე თუმცა რამდენად არის ერთის მხრივ ხო არ არის კარგი, იმიტომ რომ რეალურად სუპერლიგის მოთამაშეებიც ასე ვთქვათ ეძლევათ მათ შანსი რომ ნაკრებში ითამაშონ და რა თქმა უნდა ეძლევათ, გარდა ამისა ტრამვების გვაწუხებს, ეს არ არის მთავარი ისა რა ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ 3 მოთამაშე გვაკლია ძირითადი გუნდიდან, ვიცით რომ ზაზამ კარიერა საგანაკრებო კარიერა დაამთავრა და ევროლიგიდან მხოლოდ 2 მოთამაშე გვაკლია შერმადინი და შენგელია. ფაქტიურად, ნუ აი შერმადინი და შენგელი არის თუდასანაძეც ვერ თამაშობს ხო ესენი უკვე ესენი ტრამვების გამო არის, რომელიც ძალიან მტკივნეულია ისედაც, იმიტომ რომ მარტივად რო ვთქვა, აი გერმანიის გერმანია შევადაროთ, ხა ავსტრიამ ჯერ ავსტრიასთან ვთამაშობ, ეტაპობრივად რო წავიდეთ ავსტრიასთან თამაშზე რო ვილაპარაკოთ, ავსტრიის იმდენად მტკივნეული არა, ნუ NBA-ის მოთამაშე არ ყავთ, ევროლიგაში ბევრი თერაპევტი გამორჩენენ, რაც არიან ძირითადად არიან. გამოდის მაინც. და ანუ ყოველთვის ახლა ჩემი პრაქტიკიდან ყოველთვის უფრო ძნელი არის ხოლმე არა
კლასით მაღალ გუნდთან თამაში, ვიდრე კლასით მაღალ გუნდთან თამაში და შენი პოტენციის გამოვლინება რა. და мотиваციის რაღაც. აქედან უფრო რთულია ხოლმე ესეთი ჩვენ ეძახით ხოლმე ჩვენ ახალგაზრდობაში და როცა თამაშობდით შეიძლება ჟარგონია მაპატიოს სმენდება, მაგრამ აი ძაღლი გუნდებს ეძახით ხოლმე და რაღაც მაგ ტიპის მეგობრები თამაშობის და ანუ როიცი ვის თამაშები ანუ ყველა მისწავლა ხო კალათბურთი აღარ არის რომ ავსტრია ადრე იყო რაღაც დაუშვათ ისაც აუცილებლად უნდა მოგეგო ხო ავსტრიას დღეს ყავს ჩამოყალიბებული დიდი ხანი შეთამაშებული გუნდი დატოვებ ჩაგიგდებენ არ დაიჭერ ჩაგიგდებს დისციპლინებული დაცვაში დაგდებენ გაგაწამებენ ხო რა თქმა უნდა შანსები გვაქვს ჩემი აზრით და ეს შანსი უნდა გამოვიყენოთ იმ დანაკლისის ყველაფრის მიუხედავად მე მგონია რომ უნდა ისქნათ რა ბატო ჩვენ ნაკრებიდან ხო მინდა რომ გადავინაცვლოთ საკლუბო ქართულ კალათბურთზე რა შენ ყველაზე კარგად იცი ეს თემა ხარ ქართული კალათბურთის და არა მარტო ქართული კალათბურთის ლეგენდარული გუნდის პრეზიდენტი მთავარი პრობლემა რა გვაქვს დღეს ქართულ კალათბურთში ქართულ კალათბურთში თავარი პრობლემა არის სიმწირე მოთამაშეების ერთი რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვების რაოდენობის გაზრდა არის თავარი ბავშვთა კალათბურთში გაორმაგება ესე იყო გაუთხრაგება რომ შედეგი იყოს 10 და 15 წლის შემდეგ ერთი თავარი ამოცანა ეს არის და შემდგომ ფინანსური მდგომარეობა ეს თანხმედრია ერთმანეთთან თუმცა აქ ერთ ნიუანსს გამოვყოფდი კალათბურთი თვითონ ეს ბიზნესად არ არის ევროპაში ფაქტიურად ყველა ევროპაში მხოლოდ პროფიტირებული კლუბები არიან NBA-ის კლუბები რომელთაც ერთი ბილეთი შეიძლება $1500-ზე მეტი ერევდეს ერთ თამაშზე დანარჩენი ევროლიგის კლუბებიდან გამომდინარე ყველანი დოტაციაზე არიან ასევე ჩვენთანაც თუმცა ეს პროცესი არის ისეთი რომ თანხმედრი უნდა იყოს ქვეყნის ეკონომიკასთან მიმართებაში რა ვერ იქნება ამოგლეჯილად თუმცა იყო ეგეთი მცდელობები ყოველთვის იყო ყველა სპორტში კალათბურთის განსაკუთრებულად ამოგლეჯილად რაღაცა პროექტი განხორციელებული იყო მაგრამ ეს მხოლოდ ერთჯერადის სახეს მიიღებს ფაქტიურად ჩარეცხილი თანხა არის და რომელსაც ვერ არ იქნება გზელვადიანი ანუ თავარი ამოცანა არის გზელვადიანში რაოდენობა ბავშვების ზრდის და ნუ ეს ნიჭიერება ჩვენში რაღაც გენეტიკურ კოდში დევს და აი რას ეფუძნება თქვა ეს ნაკრების ნუ წარმატება უნდა დავარქვათ ხა ევროპის ჩემპიონატი სტაბილურად თამაშობ და იქ თქვა შანსებიც ქონია რომ გავსულიყავით იგივე ხომ ზაზამ NBA ჩემპიონი გახდა ევროლიგაში ამდენი მოთამაშე ყავს რომლებიც გუნდის ლიდერები არიან აი ნაკრებმა გაიარა და ნაკრების მოთამაშეებმა ეს ეტაპები ანუ რას ეფუძნება ნაკრების წარმატება მხოლოდ ლეგიონერებს თუ თქვა შიდა ჩემპიონატის დონეც ამასობაში ეს თუ ჩემი აზრით ის თაობა რომელიც ეხლა ფაქტიურად უკვე თავისი ითამაშეს და უკვე ნელ-ნელა თაობათა ცვლა მიმდინარეობს ის თაობა იყო ერთ-ერთი საუკეთესო თაობა რაც მე მახსოვს და რაც მე მინახია შემდგომ ერთად მოყრილი იყო რამოდენიმე ძალიან კარგი მაღალი დონის კლასის ნიჭიერი კალათბურთელები რომლებმაც შედეგით თავისთავად მოიტანა ეს ყველა ქვეყანას აქვს, ყველა კლუბს, ყველა ქვეყნის ეს თაობა ცვლადა. ამერიკას არ ემუქრება. თუ ამერიკის გარდა რა ეს 4 მილიონიან ქვეყნებს ძალიან ხშირად აქვს. 50 მილიონიანსაც ქონა რუსეთი ევროპის ჩემპიონი გახდა იმის მერე, რამდენჯერმე ვერ გავიდა ამაზე. ისეთი მაგის განსაზღვრა ძნელია, მაგრამ შემცირება ამისი არის რომ ეს ნიჭიერება რომელიც გითხარი და გვაქვს, რაოდენობის გაზრდა ბავშვების, რაოდენობის გაზრდა ნიშნავს იმას, რომ ინფრასტრუქტურა უნდა კონდეს ბევრი, უნდა ყავდეს მწვრთნელები და მე მიხარია, რომ თქვათ ის თაობა, რომელმაც ეს გაიარეს და უკვე ერთი ნაბიჯი გადადგეს სპორტული კარიერის დასასრულისკენ, იმედოვნებ, რომ ის კალათბურთელები დარჩებიან კალათბურთში, იმიტომ რომ კალათბურთში დარჩენა ნიშნავს სახლიდან გულშემატკივრება ტელევიზორის ეკრანზე ჩვენ განვითარებას მისი დახვეჭი თქვათ ცოდნას და გამოცდილებას ვერანაირად ვერ გადმოგცეს ესე ვირტუალურად. გამისტა რა არის მასობრივი ჩათვლი. აი ზუსტად მან მივდივართ ხა ისო ჩვენ და აი ჩვენი განაცემის თავარი ის რაც არის ხო ეს არის ზოგადი მდგომარეობა
ზოგადად სპორტული მდგომარეობა და სპორტის მდგომარეობა ქვეყანაში. ჩვენ ახალგაზრდობაში ხო სიტყვაზე მე ცოტა ადრე ვატორო თამაშობდა ხო აი მასობრივობა იყო ძალიან დიდი. შესაბამისად იზრდებოდა ეს მოთამაშეები. დღეს ეს პირდაპირ კორელაციაშია ხო მასობრიობა დაგვივარდა შესაბამისად ხალხი აღარ მოდის ხო ის იმდენი კალათბურთის მოყვარული ასე ვთქვათ რა აი ვინც თავიდანვე აღარ არის დარბაზში შესაბამისად არის სპონსორის ნაკლები ინტერესი ეს არის მთლიანი ერთი პრობლემა რომელსაც ჩვენ აი ყველამ ერთად უნდა რაღაცნაირად მოუვაროთ რა სპონსორინგი ხო რაც მთავარი პრობლემა რაც არის იმიტომ კალათბურთი ხო მეც მქონდა შეხება და ვიყავი გუნდების ხელმძღვანელი კლუბების რა თქმა უნდა ყოველთვის ყველაზე დიდი პრობლემა არის ჩვენერ ქვეყანაში სპონსორის მოზიდვა ამასაც განსაკუთრებული მუშაობა უნდა განსაკუთრებული მიდგომა უნდა აი რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ კალათბურთის ფედერაციამ გუნდებმა იმისთვის რომ რაღაც ცოტათი მაინც გავაუმჯობესოთ და მთლიანად დოტაზე ხა მე ვიცი რომ თქვენ გყავთ გენერალური პარტნიორი საქართველოს ბანკი და ამისთვის საქართველოს ბანკს დიდი მადლობა რომ ესეთ ლეგენდარულ გუნდს გვერდში უდგას და აი რა უნდა გავაკეთოთ რომ უფრო მეტი გახდეს ესეთი რაღაცით მაინც რომ გავზარდოთ ეს რიცხვი რა დაინტერესებს. აი ზუსტად აღნიშნე რომ ერთმანეთში გადამაში არის თითოეული კომპონენტი რა. აქედან გამომდინარე გულშემატკივარი რომელიც სახში ვზივარდა ტელევიზიით სადაც ვირტუალურმა სამყარომ გაართულა სპორტს დაარყვა ყველაზე მეტად იგივე ბავშვების განვითარებაშიც ერთ-ერთი პრობლემა ქუჩაში თამაშის გარდა უკვე ვირტუალური სამყარო შემოვიდა კომპიუტერული ტექნოლოგიები და ასე გამომდინარე იმას კალათბურთის თამაში ურჩევნია PlayStation-ზე ითამაშოს ეს კალათბურთი და ეს პრობლემა. თუმცა წარმატება ეს ეკონომიკური წარმატება რასაც მე გულისხმობდი იმას რომ როგორ მოვიზიდოთ მაყურებლის მოზიდვა ნიშნავს სპონსორის მოზიდვას. ანუ სპონსორი მაშინაა დაინტერესებული შენ თუ ყურებადი ხარ და შენი პროდუქტი გაყიდვადია. აი ამ ორ კომპონენტში პლუს ბავშვების დაინტერესება გაწევა თქვათ ამ ვირტუალური სამყაროდან და დაინტერესება სპორტის აქტუალური სპორტით ეს სამივე ერთმანეთში გადაზელილია და შედეგს საერთო პროდუქტს იძლევა. როგორ ხდება ეს საზღვარგარეთ ხო მეუბნებით. იქ იქნება პროდუქტი საერთო ჯამში, რომელიც აი ტრადიციულად მომდინარეობს. აი სააბონენტო მე ჩემი ბოლო კარიერა დავამთავრე საფრანგეთის ლიგაში. მაგალითად საფრანგეთის ლიგაში თითოეულ ერთ-ერთ გულშემატკივარს მთელი სეზონის აბონემენტი ნაყიდი აქვს ის ადგილი მისი არის და დადის და დაინტერესებულია თავის ქალაქის გუნდს გულშემატკივრებს ასოცირებულია გუნდთან თუმცა ყველა ევროპის ხა გამოვრიცხა მხოლოდ თქვათ ეს დიდი მეგაპოლის გუნდებს რეალ მადრიდს ბარსელონას და უმეტესად ევროპის მუნიციპალური კლუბებია და ეს მუნიციპალური კლუბები არ არის დედაქალაქებში გათხოვს ამ დედაქალაქის ისინი უფრო დაინტერესება რეგიონებზე გადადის. ხო, მაგრამ აი ეს მაგალითები თუ კალათბურთის ფედერაციას იგივე აქვს თუ არა დღეს რეალურად სტრატეგია. გასაგებია თუ კლუბები თავის მარკეტინგულ ასე თქვა ამბებს აგვარებენ და გარკვეული ღონისძიებებს ცდილობენ სპონსორები მოიყვანონ, მაგრამ ფედერაციას უნდა კონდეს ხო ეს სტრატეგია რომ მაყურებელი ბევრი მოვიდეს კლუბებსაც მათ შორის ჩართულობით. ხო, კლუბების სტრატეგია. სუპერლიგამ უნდა ვიზუნოთ ამაზე ფედერაციის ერთი მხრივ პრობლემა არ აქვს სანაკრებო ხალხი დადის და ინტერესდება და ამას ეს ყოველთვის ესე იქნება თუმცა როდესაც უკვე ჩვენი ხაზი გადის სუპერლიგის მოთამაშეებზე და მათ განვითარებაზე უკვე ინტერესიც უკვე ნელ-ნელა ფედერაციამ უკვე ამ მიმართულებითაც უნდა გამოიყოს ამის საინტერესო ბენაკრების შექმნით და ბენაკრები მონაწილეობს აი სუპერლიგის დაკომპლექტებული მოთამაშეები მონაწილეობენ ამ თუ იმ ტურნირებზე და რომელმაც რაღაც შედეგი გამოიყო. რაღაც შედეგი კი არა, დიდი შედეგი გამოგვადგა. რაიმე ცვლილება არის თქვათ მაყურებლის და სპონსორინგის კუთხით, რაც თქვათ ნაკრებმა და საკალათბურთო კალათბურთმა წარმატებას მიაღწიეს. თუ ისე თქვათ ადონეზე ვართ ახლა. აი 5-10 წლის წინ რო იყო. ну 5-10 წლის წინ უფრო მეტს გეტყვი ხო სწორედ აღნიშნა სულამ რომ დაინტერესება გაცილებით უფრო მაღალ დონეზე იყო უფრო მეტად იყო ჩართული გულშემატკივარი ჩვენ განვითარებაში ვიდრე დღეს არის მაგრამ ინფორმაციის მიღების წყარო გაცილებით უფრო მეტი აქვს ხა გულშემატკივარს ვიდრე 90-იან წლებში იყო და ესეც ერთმანეთთან ხა მაგალითად დღეს სანამ თქვენთან მოვიდოდი ღამის გათენება არ დამჭირდა
ოსტარის თამაში შევედით და რაღაც გადავახვიდეთ და უცებ უყურე ყველაფერს და ძირითადი მომენტები აი მივიღებული. ანუ ინფორმაციის წყაროს იღებ უკვე და უფრო ადვილად იღებ და ეს უკვე პრობლემას უქმნის სპორტს. დაინტერესებას, მხოლოდ ვიწრო ფანატური ეს ფანების გუნდი რჩება, რომელიც დაინტერესებულია და დადის და გაყვება და გულშემატკივრობს. მასობრივობა მოკლედ აი ყველა სპორტი. ხო, რა თქმა უნდა, მასობრივობა არის ყველაფრის ესე ვთქვათ ამოსავალი არის მასობრიობა აპრიორი ჩდება ხალხი ვინც ამა თუ იმ სპორტის გულშემატკივარი ჩდება ის დადის მე რესპონსორს უჩდება ინტერესი რო ისქნას აი რეგიონებში რა თქმა უნდა უფრო დადის მაყურებელი და ბატონო სწორედ თქვა ბატონს ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ევროპაში თამაშის რომ რეგიონალური გუნდა მაგიტომაც არის ხო გადანაწილებული რეგიონებში რომ აი აქ ჩვენთანაც რო აიღო ხუთაისის დარბაზი რუსთავის დარბაზი იგივე ბათუმის დარბაზი თითქმის სულ სავსე არის იმერები ხო რა თქმა უნდა და აი თბილისში გვაქვს პრობლემა ხო და მე ვფიქრობ რომ ეს მთლიანად სუპერლიგის საერთო სტრატეგია უნდა იყოს არა ფედერაციის არამედ სუპერლიგის საერთო მარკეტინგული სტრატეგია უნდა იყოს რახან ჩვენ ისეთი სისტემა გვაქვს რომ სახელმწიფო აფინანსებს კლუბებს და ეს არის ძალიან კარგი და აბსოლუტურად დროული იყო თორე მართლა აღარ გვექნებოდა ჩემპიონატი გარკვეული თანხები უნდა გადაიდოს აი მარკეტინგული ღონისძიებებისთვის სადაც აუცილებელია ბევრი დრო არ გვაქვს ამიტომ მარტო დინამოს გეგმებზეც უნდა კითხოთ რა გეგმები აქვს კლუბს აპირებს თუ არა თქვა მომავალი სეზონისთვის გაძლიერებას მოკლედ რა სტრატეგიით მიდიხართ ნუ წელს ჩემპიონატში ევროთასებზე მივიღეთ ანუ წლევანდელ სეზონში მივიღეთ ახლა 2018 წელს აგულის 2017 წელს ევროთასებზე მივიღეთ მონაწილეობა გადავაბავ აი მარკეტინგულ კუთხით ჩვენ მონაწილეობას პრობლემა ის ქონდა რომ ჩვენ 6 თამაში, ბოდიში 8 თამაში ვითამაშეთ საერთო ჯამში 4 თბილისში 4 გასვლაზე და 8 თამაში დავამარცხდით. ნუ პირველი ნაბიჯი იყო 15 წელია ჩვენ არ ქონდა ეს თამაში გასული არ ვიყავთ ევროპაზე. თუმცა ზუსტად მანდარის თავარი პრობლემის გადაწყვეტის ერთ-ერთი ნაბიჯები ის მაყურებელიც უნდა საზრდო შენ მოგებით წაგებულის გულშემატკივრობა ძალიან რთულია და არასასიამოვნოა მაგალითად პირველ თამაში როდესაც 5000 მაყურებელი მოვიდა სპორტის სასახლეში, შემდეგ ბოლო თამაშზე სულ რაღაც 500 ადამიანი თუ დაესწრო ჩვენ თამაშს. აი ეს არის მთელი ამოცანა და მთელი ისა რომ ჩვენ ჯერ წარმატება და მერე ფული თუ ჯერ ფული მერე წარმატება. ორივე ერთად უნდა იყოს. ხო, ანუ ორივე ერთად უნდა იყოს, ცალკე მაგას ფორმულა არ აქვს. უფულოდ ვერ მოიგებ, თუ ვერ მოიგებ ფული არ გეყოლება. თუ ვერ მოიგებ, მაყურებელი არ გეყოლება და თუ მაყურებელი არ გეყოლება, შემდეგ სპონსორი არ გეყოლება. ანუ ეს სამი კომპონენტი აი თავარი ამოცანა ზუსტად ის სწორედ ის თქვი რომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარება განავითარებს სხვადასხვა დარგებს, განსაკუთრებით სპორტულ დარგსაც გულისხმობ, თუ რა თქმა უნდა ბიზნესიც უნდა მზად იყოს განვითარებასთან ერთად რაღაც ინვესტირება ჩადოს და ალბათ უფრო მეტი კომუნიკაცია უნდა შედგეს ბიზნეს და სპორტში დაკავებულ ორგანიზაციებს და ბიზნეს შორის უფრო მეტი კომუნიკაცია უნდა იყოს, იმიტომ რომ ერთმანეთის მოთხოვნილებები უფრო კარგად უნდა გავიგოთ რა. ხო, სპორტი უნდა შექმნას რეკლამის კუთხით და არა ბიზნესის კუთხით. ხო, იცი, აი ეს კომუნიკაცია თუ არ შედგა, იმიტომ რომ სწორედ მინდა გამიგოთ, რომ ბევრმა ბიზნესიდანაც არის ის პროფიტი, რაც ჩვენი ქვეყნის რეალობიდან და სპორტიც ხშირად ვერ აწოდებს თავის პროდუქტს ისე როგორც საჭირო არის. შესაბამისად ეს კომუნიკაცია არის აუცილებელი. ხო, კომუნიკაცია აუცილებელია და ყოველ შემთხვევაში მე ესე ვარ, რომ ძალიან ოპტიმისტი ვარ, ყველა სპორტის მიმართ განწყობილი მით უმეტეს კალათბურთის და წარმატებები მინდა უსრულო ნაკრებს, წარმატებები მინდა უსრულო დინამოს, რომელიც სუპერლიგაში ასპარეზობს და წარმატებები ბატონ აცრუშვილს მადლობა ამას გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე და ზურაბ ბოკოლიშვილი უძღვებოდით რუბრიკას. მომავალ ორშაბათამდე დაგემშვიდობებით. რა თქმა უნდა, ორშაბათსაც საინტერესო თემა გვექნება. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ვინც არ იცის, რომ 23 თებერვალს გვექნება პირველი თამაში სანაკრებო დონეზე ავსტრიასთან გასვლაზე. ჩვენი დროით 21 საათზე დაიწყება თუ არ ვცდები შეხვედრა და 25-ში უკვე გერმანიას უმასპინძლებ და იმედი მაქვს, რომ ხო დარბაზი გაივსება, როგორც წესი ამის პრობლემა ნაკრების თამაშებზე არ არის ხოლმე. მადლობა ყურადღებისთვის.
საერთაშორისო სარეიტინგო კომპანია Chambers & Partners-მა ბიზნესამართლის მიმართულებით ქართული იურიდიული ფირმების და იურისტების 2018 წლის შეფასება გამოქვეყნა. ტრადიციულად ჩვენ ამ რეიტინგებს დეტალურად წარმოგიდგენთ ხოლმე, ახლა კი ნელენი ჩომახიძე გვერდება სწორედ ამ რეიტინგით და ის გაგოცნობს იურიდიულ სფეროში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი და პრესტიჟული გამოცემის შეფასებებს საქართველოსთან მიმართებაში. ელენი დილა მშვიდობის, როგორია შედეგები? ანა, საერთაშორისო სარეიტინგო კომპანია Chambers & Partners-ის შეფასება წელს მთლიანობაში 9 ქართულმა იურიდიულმა ფირმამ მიიღო. თითოეული კომპანიის პარტნიორებისა და თანამშრომლების პროფესიონალიზმი, კვალიფიკაცია, გამოცდილება, კომპანიის ბაზარზე პოზიციონირება და პლუს ამას მათი კლიენტების შეფასებები განსაზღვროთ ზემოთხსენებულ რეიტინგებში თითოეული კომპანიის მოხვედრა არ მოხვედრის შანსებს და შემდგომ კონკრეტულად მათ პოზიციებს ამ რეიტინგში. მოდით ახლა მივყვეთ ქრონოლოგიურად, მოცემული კომპანიები როგორც აქამდე წელსაც რამდენიმე ჯგუფში განაწილდა. ასეთი 4 ჯგუფია წელს წარმოდგენილი, მას ასე პირველ ჯგუფში მოხვდა 3 იურიდიული ფირმა. კერძოდ BGI Legal, BLC Law Office და Dentons Georgia. სხვათა შორის აღნიშნული კომპანიები შეიძლება ითქვას, რომ არ თმობენ პოზიციებს, რადგან გასულ წელსაც ამავე რეიტინგში ისინი პირველ სამეულში შედიოდნენ, იმ განსხვავებით, რომ Dentons Georgia მაშინ მხოლოდ DLA Pipers-ის სახელით ფუნქციონირებდა. რაც შეეხება მეორე ჯგუფს, იგი შემდეგი იურიდიული ფირმებით დაკომპლექტდა: Business Legal Bureau, Deckard Georgia და მგალობლიშვილი ყიფიანი ძიძიგური. Chambers & Partners-ის 2018 წლის რეიტინგის მესამე ჯგუფი ორ კომპანიას აერთიანებს, ესერია ღვინაძე და პარტნიორები და ნოდია ურუმაშვილი და პარტნიორები. მეოთხე ჯგუფის შეფასებაში მხოლოდ ერთი იურიდიული ფირმა, ბეგიაშვილი და კომპანია მოხვდა. რაც შეეხება ინდივიდუალურ შეფასებებს, საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიამ წელს 24 იურისტი გამოარჩია. იურისტების ინდივიდუალური შეფასების პირველ ჯგუფში ლაშა გოგიბერიძე, ნიკა ღვინაძე, ვიქტორ ყიფიანი, ქეთი ქვარცხავა და კახა შარაბიძე მოხვდნენ. ლაშა გოგიბერიძის შეფასებისას Chambers & Partners-ი აღნიშნავს, რომ მას კლიენტები ახასიათებენ როგორც კარგად მოაზროვნეს, რომელსაც ყოველთვის შეუძლია სწორი გამოსავლის მოძიება და კლიენტებთან საერთო ენის გამონახვა, რის გამოც ყოველთვის ზუსტად ესმის კლიენტის მოთხოვნები. რაც შეეხება ნიკა ღვინაძის შეფასებას, ვკითხულობთ, რომ მისი სახელი ქართულ ბაზარზე დამკვიდრებულია და მას კლიენტები ახასიათებენ როგორც სანდოპირს და პროფესიონალ კომუნიკატორს. ვიქტორ ყიფიანის შესახებ წერია, რომ განსაკუთრებით საყურადღებოა მისი პროფესიონალიზმი პროექტების დაფინანსებისა და კაპიტალის ბაზრის სამართლებრივი ანალიზის კუთხით. Chambers & Partners ქეთი ქვარცხავას შეფასებისას აღნიშნავს, რომ მისი ფართო ხედვისა და ინტელექტუალური მიდგომების წყალობით მას ნებისმიერ სიტუაციაში შეუძლია გამოსავლის პოვნა. კახა შარაბიძე ფასდება როგორც კარგი გამოცდილების მქონე ფინანსებისა და უძრავი ქონების ბაზრის კუთხით. გადავინაცვლოთ რეიტინგის მეორე ჯგუფზე და მის შემადგენლობაზე გიორგი ბეგიაშვილი, ზაზა ბიბილაშვილი, ნიკოლა მარიანი და ავთო სვანიძე არიან ამ ჯგუფის წევრები წლევანდელ რეიტინგში. გიორგი ბეგიაშვილის შეფასებაში ვკითხულობთ, რომ მას საკმაოდ ძლიერი გამოცდილება აქვს ბიზნეს კანონმდებლობის კუთხით. ნიკოლა მარიანი ფასდება როგორც საერთაშორისო იურისტი კორპორატიულ საკითხებში მართვის გამოცდილებით. რაც შეეხება ზაზა ბიბილაშვილს, მასზე ვკითხულობთ, რომ იგი საკმაოდ დაფასებული იურისტია. განსაკუთრებით აღნიშნვის ღირსი კი მისი გამოცდილებაა უძრავი ქონების ტრანზაქციების კუთხით. ავთო სვანიძის შეფასებაში ნათქვამია, რომ იგი გამოირჩევა იურიდიული აზროვნებით და კორპორატიული სამართლის ცოდნით. რეიტინგის მესამე ჯგუფი 6 იურისტს აერთიანებს, კერძოდ უნანა გოგოხიას, თამთა ივანიშვილს, ოთარ ყიფშიძეს, ირაკლი მგალობლიშვილს, ბენჟამინ პაინესა და სოფია ფანჯიკიძეს. უნანა გოგოხიას შეფასებაში მითითებულია, რომ მისი პორტფოლიო როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბანკებს აერთიანებს და რომ იგი გამორჩეული იურისტია მისი პრაგმატული მიდგომების გამო. თამთა ივანიშვილის შეფასებაში ვკითხულობთ, რომ იგი ძალიან გონიერი, დეტალებზე ორიენტირებული და მშრომელი იურისტია. ოთარ ყიფშიძის დახასიათებისას გამოცემა აღნიშნავს, რომ მას განსაკუთრებით დიდი გამოცდილება აქვს ინფრასტრუქტურული პროექტების კუთხით. ირაკლი მგალობლიშვილის შეფასებისას სარეიტინგო სააგენტო აღნიშნავს, რომ განსაკუთრებული გამოცდილება აქვს ფინანსებისა და საპრივატიზებო მანდატების შესახებ კონსულტაციების კუთხით. ძალიან პრაქტიკული და გამოცდილი ასე აფასებს სარეიტინგო სააგენტო ბენჟამინ პაინეს. ხოლო სოფიო ფანჯიკიძის შესახებ ნათქვამია, რომ იგი ადვილად ხელმისაწვდომი და მარტივად საურთიერთობო იურისტია. გადავინაცვლოთ შემდეგ ჯგუფზე გიორგი ბათლიძე, სანდრო ბიბილაშვილი, არჩილ გიორგაძე და ეფრემ ურუმაშვილი. ეს ის იურისტები არიან, რომლებიც მეოთხე კატეგორიის ჯგუფში მოხვდნენ. გიორგი ბათლიძის შეფასებისას ვკითხულობთ, რომ მას რეკომენდაციას უწევენ ენერგეტიკული პროექტების განხორციელებისას და იგი ერთ-ერთი ყველაზე აღიარებული იურისტია ენერგეტიკის სფეროს სამართლებრივი ანალიზის კუთხით. სანდრო ბიბილაშვილის შეფასებისას Chambers & Partners აღნიშნავს, რომ მისი ცნობადობა ბაზარზე სულ უფრო და უფრო მეტად იზრდება და რომ მას აქვს ფართო გამოცდილება ტრანზაქციონალური საქმეების მიმართულებით. არჩილ გიორგაძე დახასიათებულია როგორც დიდი გამოცდილების მქონე იურისტი საინვესტიციო გარიგებების
მიღების კუთხით, ისევე როგორც კერძო და საჯარო თანამშრომლობის მიმართულებით პოტენციური ინვესტორებისა და სახელმწიფო უწყებების ცნობილი მრჩეველი. და ეფრემ ურუმაშვილი განსაკუთრებულად რეკომენდირებულია მოცემული იურისტი მისი ცოდნის გამო საგადასახადო კანონმდებლობის მიმართულებით. ის არის ძალიან მოქნილი და აღსანიშნავია მისი უნარი მივიდეს საბოლოო შედეგამდე. ის ასევე აქტიურია საგადასახადო დავების მიმართულებით. აღნიშნავს სარეიტინგო კომპანია ეფრემ ურუმაშვილის შესახებ. წლევანდელ გამოცემაში საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიამ საქართველოში 3 პროგრესული და პოტენციალის მქონე იურისტიც დაასახელა. კერძოდ ესენი არიან გიორგი სვანაძე, თამარა თევდორაძე და მარიამ ვაშაკიძე. როდესაც Chamberlain Partners-ის მოცემულ რეიტინგზე ვსაუბრობთ, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის კატეგორია, რომელიც ამ გამოცემას აქვს თავის კვლევაში და ეს არის ეგრეთ წოდებული გამორჩეული პრაქტიკოსი იურისტების კატეგორია. წელს ასეთი შეფასება ორმა იურისტმა, BLC Law Office-ის პარტნიორმა ალექსანდრე ბოლქვაძემ და დენტონს ჯორჯიას უფროსმა მრჩეველმა თედ ჯონასმა მიიღეს. ალექსანდრე ბოლქვაძეზე Chambers and Partners-ი წერს, რომ მას აქვს დიდი გამოცდილება საჯარო, ბიზნეს და ფინანსური სამართლის კუთხით და რომ იგი კლიენტების შეფასებით გამორჩეულია დავის გადაწყვეტის ალტერნატიული მეთოდების გამო. რაც შეეხება თედ ჯონას, გამოცემა იუწყება, რომ იგი კვალიფიცირებულია ამერიკის შეერთებულ შტატებში და ხშირად უწევს სამართლებრივ რეკომენდაციებს უცხოელ ინვესტორებს ენერგეტიკისა და ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. მოკლედ, ეს იყო პრინციპში არა მოკლედ, არამედ ვრცლად Chambers and Partners-ის კვლევის შესახებ, თუმცა აუცილებელი იყო თითოეული პერსონის და თითოეული იურიდიული ფირმის კონკრეტულად გამოკვეთა იმისთვის, რომ მაყურებლებმაც კარგად დაინახოთ თუ რამდენად დაფასებული არიან გარკვეული იურისტები და იურიდიული ფირმები საქართველოში მოცემული საკმაოდ ტიტულოვანი და გავლენიანი კვლევის და სარეიტინგო კომპანიის მიერ. სწორედ რამდენიმე წამში ჩვენ უნდა შემოგვიერთეს ერთ-ერთი გამორჩეული რეიტინგების გამორჩეული იურიდიული ფირმის BLC-ის პარტნიორი და დამფუძნებელი. სულ რამდენიმე წამიანი სარეკლამო ტიხრის შემდეგ ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ალეკო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად ხართ. პრინციპში ტრადიციად გვექცა ის, რომ თქვენ იყოთ ჩვენი ხშირი სტუმარი და ვისაუბროთ საკმაოდ მნიშვნელოვან და საინტერესო სამართლებრივ თემებზე. პირველ რიგში არ მინდა რომ არ გავაგრძელო ის ნარატივი, რომელიც რამდენიმე წამის წინ მქონდა. ვსაუბრობდით Chamberlain Partners-ის კვლევაზე და თქვენ პირადად თქვენ დასახელდით ერთ-ერთ გამორჩეულ პრაქტიკოს იურისტად და ეს არ მომხდარა პირველად, ასე რომ მინდა რომ გულწრფელად მოგილოცოთ აღნიშნული ტიტული, ესე რომ ვთქვათ, საკმაოდ დამსახურებულია ერთი მხრივ და მეორე მხრივ ალბათ ძალიან სასიამოვნოა ის, რომ ამ ქვეყანაში სულ ორ ადამიანს მიენიჭა ეს ტიტული, ერთი ხართ თქვენ, მეორე არის ბატონი თედ ჯონასი. მოდით რამდენიმე სიტყვით შეაფასეთ თუ რას ნიშნავს თქვენთვის როგორც იურისტისთვის აღნიშნული წოდება, ასევე თქვენ წარმოადგენთ ფირმას, რომელიც ლიდერის პოზიციას იკავებდა ამ კვლევებში, გულისხმობ BLC-ს და გითხარით რას ნიშნავს ის, რომ თქვენ მოხვდით ამ რეიტინგებში საკმაოდ კარგ პოზიციებზე. დიდი მადლობა, მართლაც ძალიან ვრცელი შესავალი გააკეთეთ რეიტინგებთან დაკავშირებით. მე მოვხვდი კატეგორიაში, რომელსაც ქვია eminent practitioner, ანუ გამორჩეული პრაქტიკოსი იურისტები და ვიტყოდი, რომ ძალიან საპატიო ადგილია, როდესაც ასე გამოგარჩევენ. თუმცა ვიტყვი, რომ ვინც ჩამოთვალეთ თქვენ იურისტები, ყველა თანაბრად იმსახურებს ამ კატეგორიაში მოხვედრას. მე არ ვიცი ახლა რომელი კლიენტი მაქებს ასე განსაკუთრებულად, რადგანაც ასეთი წოდება მომენიჭა, მაგრამ ძალიან სასიამოვნოა. ცხადია რომ გაქებენ. ფაქტია, იმიტომ რომ ერთ-ერთი კრიტერიუმი შეფასების არის სწორედ კლიენტების გამოხმაურებები და ის შეფასებები, რომლებსაც სწორედ თქვენი კლიენტები გაძლევენ, ასე რომ რასაკვირველია შეფასება ძალიან სასიამოვნოა ალბათ ერთი მხრივ და მეორე მხრივ დამსახურებული, რადგან ეს სანდო წყაროზე დაღრდნობით შედგა აღნიშნული რეიტინგები. მოდით ახლა გადავიდეთ ჩვენი რუბრიკის მთავარ თემაზე, რაზეც პრინციპში გსურს რომ ვისაუბროთ და თქვენ საკმაოდ საინტერესო სამართლებრივ ანალიზს შემოგთავაზებთ დღეს. ეს არის ქართული ურბანული განვითარების და მშენებლობის პრობლემები უშუალოდ სამართლებრივი კუთხით და მისი სამართლებრივი ანალიზი გავაკეთოთ, ესე რომ თქვა ამ სფეროში, უпростоრად მე თქვენ გთხოვდით, რომ შეფასებები მოგცეთ აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით. მოდით დავიწყოთ სულ თავიდან. რამდენად მნიშვნელოვანია და დიდია სწორი ურბანული განვითარების როლი ადამიანის ცხოვრებაში და უფრო ფართოდ რო დავანახოთ მაყურებლებსაც და ავუხსნათ, რამდენად დიდ როლს თამაშობს ურბანული განვითარება და შემდგომ ცხადია მისი სამართლებრივი ჩარჩო, როგორი უნდა იყოს იმისთვის, რომ გამართულად მუშაობდეს ნებისმიერი თქვა წესი იქნება თუ კანონი თუ ასე შემდეგ ქვეყანაში.
კი ბატონო. მოგახსენებთ, რომ სოფლიოს მოსახლეობის 50% ცხოვრობს ქალაქებში. საქართველოში ეს მაჩვენებელი 70%. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ანუ ეს ძირითადი კანონი, რომელიც აწესრიგებს ადამიანების ქალაქში ცხოვრებას, ეს კანონი არ აქვს კარგად მოწესრიგებული. ეს არის სივრცითი მოწყობის და მშენებლობის კოდექსი, რომელზეც ეხლა მუშაობს მთავრობა და ალბათ ახლო მომავალში მივიღებთ. ქალაქებში მოსახლეობის რაოდენობა სულ იზრდება, ანუ სულ ხდება სიტყვაზე სოფლიდან ქალაქში ხალხის გადმოსვლა და საჭიროა რომ ადეკვატური ცხოვრების წესი და პირობები კონდეთ ამ ხალხს. მე მართალი გითხრათ, არ მგონია რომ როდესმე მოხდეს და შევძლოთ ჩვენ ამ მიგრაციის შეჩერება. ეს ვერც ერთმა ქვეყანამ ვერ მოახერხა. ჩვენ ვერ ვაიძულებთ ახალგაზრდა ადამიანს სიტყვას, რომელიც სოფლად ცხოვრობს, ვუთხრათ, რომ იცით რა, მთელი ცხოვრება თქვენ იყავით და უყურეთ მდელოებს ან ძროხას. ხალხს უნდა ერთად ცხოვრება ქალაქში, სადაც არის ბევრად უფრო მეტი შესაძლებლობები და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პირობები და ურთიერთობები, ცხოვრების პირობები კარგი და ჯანსაღი იყოს ქალაქში. იცით, როდესაც საუბრობთ აი აბსტრაქტულად ურბანულ განვითარებაზე, ცხადია გვესმის და თქვენ ახლაც არგუმენტირებულად დაგვისაბუთეთ ის, რომ ადამიანებს თქვათ სურთ, რომ წამოვიდნენ, ანუ ეძალებიან უფრო ქალაქს და ცენტრში ცხოვრებას და მნიშვნელოვანია ეს მათთვის სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგრამ აი თვითონ კანონი როგორი უნდა იყოს ისეთი, რომ ამ განვითარებას სწორად ხდებოდეს და შემდგომ არ გქონდეს გარკვეული რაღაც ისეთი სავალალო შედეგები, როგორიც მაგალითად დავამატები ისეთ ისტორიულად არსებობდა ქალაქები, რომელიც თავის დროზე იმედის მომცემი ქალაქები იყო, მათში ცხოვრება ძალიან საამური იყო და სასიამოვნო. უზრუნველყოფდა მოსახლეობას სამუშაო ადგილებით, მაგალითად ამერიკის მაგალითზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ, ეს არის დეტროიტი, პიტსბურგი, ცინცინატი. ამ ქალაქების განვითარებას შეჩერდა, უფრო გაუარესდა მათ ცხოვრება, რატო გადაინაცვლა ბიზნესმა სხვა ქვეყნებში, მაგალითად მანქანათმშენებლობის ბიზნესმა დეტროიტიდან გადავიდა ჩინეთში და ასე შემდეგ. და ქალაქები აგრეთვე ევროპაშიც თავის დროზე ლივერპული, ბრემენი და ასე შემდეგ იმედის მომცემი ქალაქები იყო და ეხლა იქ ბიზნესი არ არის და ხალხი იქიდან მიდის. ჩვენ ძალიან ესე იგი ნუგვეგონება რომ ყოველთვის თბილისი კარგი და საამური იქნება. ჩვენ თუ სწორი განვითარება არ გავაკეთეთ ამ ქალაქის, ის საცხოვრებლად უვარგისი აღმოჩნდება და ამაზე ვისაუბროთ რა არის გასაკეთებელი. თვითონ მოდით აი კოდექსის პროექტზე ვისაუბროთ და ცოტა დეტალებში შევიდეთ. თქვენ იცნობთ აღნიშნულ პროექტს. ჩვენი ეთერების მეშვეობითაც არაერთხელ მივაწოდეთ მაყურებლებს ინფორმაცია აღნიშნული ცვლილებების შესახებ, რომელიც უნდა განხორციელდეს და საკანონმდებლო ორგანო დღეს უკვე მსჯელობს და განიხილავს აღნიშნულ საკითხს, კერძოდ აღნიშნული ესე ვთქვათ ცვლილებების პროექტს, თუ რა უნდა შეიცვალოს, თქვათ საკითხი ეხება უსაფრთხოებას, გარკვეულ ნორმებს და სტანდარტებს მშენებლობის, რომელიც უნდა დააკმაყოფილონ კომპანიებმა და ასე შემდეგ. თქვენ კარგად იცნობთ ამ პროექტს და მოდით გითხარით, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი აღნიშნულ პროექტში და რა იცვლება საქართველოში და ჩვენ ქვეყანაში ამ კოდექსის ამოქმედების შემდეგ. ბატონო, მოგახსენებთ, არსებული პროექტი შედგება 154 მუხლისგან, შედარებისთვის მოვიყვანოთ საფრანგეთის სამშენებლო კოდექსი შედგება 1700 მუხლისგან, განსხვავება 1350 მუხლი. ამაზე მოკლედ შემდგომში გეტყვით, რა იყო მიზანი ამ კოდექსის, რომ მოხდარიყო სამშენებლო სექტორში კანონების და ნორმატიული აქტების უნიფიცირება, აგრეთვე რომ შემოვიტანოთ ახალი ტერმინოლოგია, თანამედროვე ტერმინოლოგიები და ევროპის და საერთაშორისო მოთხოვნებს რო უფრო პასუხობდეს. ამასთან დაკავშირებით რამოდენიმე სიახლე არის ესე იგი ძირითადად ეს კანონი ეს კოდექსია არეგულირებს სივრცით მოწყობას, ერთი ნაწილი და მეორე სამშენებლო საქმიანობას. სიახლეები რა არის? შემოღებულია ასეთი სიახლე, როგორც რომ უნდა იყოს სერტიფიცირებული არქიტექტორი, რომ უნდა აგრეთვე არსებობდეს სერტიფიცირებული ინჟინერი, ანუ ეს სერტიფიკაციის მოთხოვნები არის, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ადრე როგორ იყო, ვისაც ჰქონდა არქიტექტურული ფაკულტეტი დამთავრებული, ოდესღაც იმას შეეძლო პროექტი
გაეკეთებინა და ასე შემდეგ და არ ამგონია ის ხარისხთან ახლოს იყო ასეთი პროექტი. ზედამხედველობას რაც შეეხება, აქაც არის ესე იგი ეს არსებობდა, მაგრამ აქ უფრო უნიფიცირებულია და გაერთიანებულია, როდესაც არის მშენებლობის ზედამხედველობა და მშენებლობის უსაფრთხოების ზედამხედველობა, რაც მნიშვნელოვანია ბოლო დროს მოგეხსენებათ, რამდენი ადამიანი გადმოვარდა მშენებლობიდან, ან მშენებლობის უსაფრთხოება ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. შემოდის ინსტიტუტი აკრედიტირებული ინსპექტორების. რაც ნიშნავს ეს, რომ იქნება კომპანიები ან ინდივიდუალურად პირები, რომლებთაც ექნებათ აკრედიტაცია, ამ ხალხს შეიძლება პროექტის ჩაბარება, ასე ვთქვათ რა, ანუ სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახური აძლევს აკრედიტირებულ ინსპექტორებს უფლებას პროექტი ჩაიბარონ, ანუ ამოწმონ და აგრეთვე ჩაიბარონ. იცით, ამასთან დაკავშირებით ცოტა სკეპტიკურად ვარ განწყობილი და რატომ? და მაგალითს გეტყვით, რომ სულ ახლა ერთი წლის წინ, შეიძლება ცოტა მეტი, არსებობდა პარალელი მინდა გავავლო, არსებობდა ალტერნატიული აუდიტი, თუ გახსოვთ, იყო რამოდენიმე დაახლოებით 50 აუდიტორული ფირმა, რომლებიც არსებობდა, ამ აუდიტორულ ფირმებს შეეძლოთ გაეკეთებინათ, ესე იგი, კომპანიების საგადასახადო შემოწმება და ეს შემოწმება ჩაითვლებოდა საბოლოოდ, ანუ ამას მიიღებდა საგადასახადო ორგანო. მაგრამ შემდგომში გააუქმეს, რატო გააუქმეს ეს? იმიტომ რომ იცით რა, როდესაც კომპანია ქირაობს აუდიტორულ ფირმას ამ შემოწმების განსახორციელებლად, ინტერესთა კონფლიქტი არსებობს რა, ყველა შემთხვევაში. კერძო სექტორს არ უნდა დაევალოს. ახლა უყურეთ როგორ სიტუაცია, იგივე თუ ჩვენ კერძო სექტორში შევქმნით აკრედიტირებულ ინსპექტორებს და სიტყვაზე ნებართვის, სამშენებლო ნებართვის მფლობელი ამ აკრედიტირებულ ინსპექტორს დაიქირავებს და თვითონ გადაუხდის საზღაურს თავისი შემოწმებისთვის, ხო? ბუნებრივია ინტერესთა კონფლიქტი არსებობს აქ. ყოველთვის რაღაცაზე თვალის დახოჭვა მოხდება, ან რაღაცა უფრო ლოიალური და შეღავათიანი პირობებით მიუდგება ეს ინსპექტორი. ამიტომ ეს საკითხი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი საკითხია. ანუ ისე და ისე სახელმწიფოს კომპეტენციაში უნდა იყოს ის, რომ მოხდეს ზედამხედველობა და მონიტორინგი. რომ ინტერესთა კონფლიქტი არ მოხდეს რა. თუ გასამჯელოს გადამხდელი იქნება ნებართვის მფლობელი, უკვე პირდაპირ კონფლიქტი არის. ბატონო ალეკო, რა აქტუალური სამართლებრივი საკითხები არ არის გათვალისწინებული აღნიშნულ პროექტში თქვენ? იცით, შეიძლება კიდევ ერთ რამეს გავამახვილებთ, რაც არის შემოსული, რაც არის, აი წინასწარი გადაწყვეტილება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. წინასწარი ნებართვის მისაღება, წინასწარი გადაწყვეტილება, როდესაც ნებართვის კომპანიას შეუძლია წინასწარ დაამტკიცოს და თანხმობა მიიღოს ექსკიზზე ან კონცეფციაზე. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხანდახან არის ინვესტორი მიდის ყიდულობს, მიწას გონია რომ რაღაცას ააშენებს ასეთი ფორმით და მე ამ პროექტს არ უთანხმებენ. ანუ ამაში ჯერ ინვესტირებას აკეთებს ამ იმაში მიწაში და შემდგომში ამ პროექტს არ უთანხმებენ. ამიტომ წინასწარი გადაწყვეტილება ძალიან კარგია. აგრეთვე არის ნაწილობრივი გადაწყვეტილება, ახალი კონცეფცია, რა არის ეს? როდესაც ნაწილობრივი გადაწყვეტილების დროს აძლევენ კომპანიას, ანუ ინვესტორს ააშენოს ნულოვან ნიშნულზე, ანუ მიწის ქვემოთ რეალურად რა. ეს რა არის? ამით დროს იგებს, იქ აკეთებს და უშუალოდ ესე იგი სადგომს, ავტოფარეხს და ზედა ნაწილზე უკვე დროს იგებს, რომ იმაზე იმუშავებს მერიასთან პროექტის შესაძახმელობა და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანია, აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია და მე პირადად მქონდა შეხება ამასთან, ამ პრობლემასთან, რომ ეხლა განაშენიანების გეგმა არის აი გერგეს, რასაც ვეძახოდით, ხო? ამას მიეცემა უპირატესობა საჯარო რეესტრის ამონაწერის მონაცემებთან. ანუ საჯარო რეესტრის აქ პრობლემა რაში მდგომარეობს, რომ სამოქალაქო კოდექსით ამონაწერი რეესტრიდან არის მისი ჭეშმარიტების და უტყუარობის პრეზუმპცია. გამოდის, რომ ეს ირღვევა, ანუ რეალურად თუ იქ ამონაწერში არავითარი შეზღუდვა არ არის, უცბად შეიძლება აღმოჩნდეს შეზღუდვა გენგეგმის მიხედვით. გამიგეთ რას ვუყურებ? ამიტომ რა არის საჭირო? გენგეგმის და საჯარო რეესტრის მონაცემების, ანუ ამონაწერის ერთმანეთში, ესე იგი, ერთმანეთთან დაკავშირება ინფორმაციულად, რომ თუ რამე შეზღუდვა არსებობს, ეს ამის ასახვა ამონაწერშიც იყოს. თქვენი აზრით კიდევ რა აკლია ამ პროექტს?
ძალიან ბევრი ის სამართლებრივი ასპექტები, რაც არ არის გათვალისწინებული. ძალიან ბევრი რამ და იმიტომაც ვახსენე, რომ საფრანგეთის სამშენებლო კოდექსი შედგება 1700 მუხლისგან და განსხვავება ჩვენ კოდექსთან არის 1350 მუხლი. მოგეხსენებათ, ფრანგები ჩვენი შეიძლება ასე. კი, შემიძლია ასე ვთქვათ, რომ 1350 მუხლი განსხვავება, ხა ეს მუხლები ყველა ხო არ არსებობს. საერთოდ ამ თემებთან დაკავშირებით უნდა ავიღოთ ჩვენ სხვა ქვეყნების გამოცდილება და იქიდან გადავიღოთ ჩვენი რაღაცა კონკრეტული იმების დამატებით, აი ქართული ელემენტების დამატებით, მაგრამ აი დავიწყოთ არ არის რეგულირებული, არსად ამ კოდექსში არ არის ვალდებულება, კი არა, გარანტია იმის, რომ მშენებლობას დაამთავრებს. ანუ რა გარანტია არის? უცხოურ კოდექსებში ასეთი მოთხოვნა არის, როდესაც ნებართვას იღებს სამშენებლო კომპანია, მან უნდა ეს პროექტი დააზღვიოს. ეს პირველი, დაზღვევა, პროექტის დაზღვევა. მეორე, თუ პროექტის დაზღვევა არაა, მაშინ მოიტანოს საბანკო გარანტია. და მესამე, თუ საბანკო გარანტიაც არ არის, კომპანიის მფლობელებმა შეიძლება პირადი თავდებობა ჩაუდგნენ, დიახ. იმიტომ არის, რომ ჩვენ გვაქვს ნახევარფაბრიკატები რა. ჩვენ ყველა ახალ აშენებული შენობა, ყველა არა, მაგრამ უმეტესობა არის ნახევარფაბრიკატი, არ არის დამთავრება, ან გარედან შეღებილი არ არის, ან ფანჯრები არ არის ჩასმული და ასე შემდეგ. ანუ ამის გარანტიას ახალი პროექტიც ანუ გარანტია არის ის, რომ რაც არის პროექტში, ის უნდა აბსოლუტურად ზუსტად იყოს დაცული. სამშენებლო კომპანიები ამას ვერ ამთავრებენ, ან ფული არ აქვთ, ან არ უნდათ დამთავრება და ასე შემდეგ და მოთხოვნის საშუალება არ აქვს ზედამხედველობის ორგანოს და როდესაც იქნება საბანკო გარანტია, როდესაც არის მშენებლობა დაზღვეული, რა თქმა უნდა, არავითარი ფინანსური პრობლემა არ არის. თუ ის არ დაამთავრებს, მერე ამ დაზღვევას აამოქმედებს, ამ საბანკო გარანტიას აამოქმედებს და სხვა კომპანიას დაამთავრებინებს ამ პროექტს. კიდევ ძალიან მოკლედ რო გითხრათ, რა არის სანამ ჩვენი საეთერო დროც ამოიწურება, კიდევ რა კუთხით ხედავთ პრობლემებს და პრინციპში ჩვენ პრობლემებს აი ერთი წამით ვიტყოდი, უცხოეთში არსებობს decennial insurance, რაც ნიშნავს 10 წლით დაზღვევა. ანუ არა თუ იმ მომენტში მშენებლობა, არამედ შემდგომში თუ 10 წლის განმავლობაში დაზღვევა ძალაშია, იმიტომ რომ შეიძლება შენობას რაღაც ჩაბარების პროცესში ჩვენ ვერ აღმოვაჩინოთ ხარვეზი და შემდგომში აღმოჩნდეს ეს ხარვეზი და ვინ აგებს ამაზე პასუხს, ანუ ხელმო უნდა იყოს დაზღვეული. არ არის უამრავი საკითხი, როგორც არის, რომ დაუშვათ მშენებლობები ბარდება თეთრი კარკასის ფორმით, ეს არის მიუღებელი. თეთრი კარკასი არის სამშენებლო ეტაპი და არ უნდა იყოს როგორც საბოლოო პროდუქტი. აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია, არ არის აკრძალული მშენებლობა ამხანაგობების მიერ. ჩემის აზრით, პირდაპირ გეტყვით, ამხანაგობით მშენებლობის განხორციელება არის პირდაპირ მიზანი ამის არის გადასახადის თავიდან აცილება. ანუ აქ რა ხდება? კომპანია მიდის სიტყვაზე მიწის ნაკვეთის ან შენობის მფლობელებთან და ეუბნება, რომ თქვენ ხართ 5 ადამიანი და მოდი ავაშენოთ 30 ბინა. იმ 5 ადამიანს გაისტუმრებს და იმ 30 ბინას ყიდის, მაგრამ ამხანაგობის ფორმით რო ეს ხდება, ის შემდგომ ყიდველს ნასყიდობის ხელშეკრულების საფუძველზე კი არ აძლევს ამ ახალ ბინებს, არამედ წილის დათმობის ხარჯზე და ამით არიდებს თავს დღეგეს გადახდას. ანუ ეს არის აი პირდაპირი ფორმა გადასახადის თავის არიდების და დღემდე ძალიან პოპულარულია, მე არ ვიცი თვალსაჩინო ხუჭავენ და სხვათა შორის ერთი რაღაცა მინდა აღვნიშნო და რასაც მე ვიძახი რომ დაუშვათ ესენი უნდა განხორციელდეს, კი ბუნებრივია ეს ფას მოუმატებს პროდუქტს, ანუ ბინები არ იქნება ასე იაფი, მაგრამ ეს სიტყვაზე ბინების ფასი შეიძლება იგივე დარჩეს, მაგრამ სამშენებლო კომპანიებს აქვს 100%-იანი მოგება. ანუ არ არის საჭირო 100%-იანი მოგება ყველაფერზე. მე ვფიქრობ, რომ ეს ამას თვითონ ბაზარი დაარეგულირებს. ჩვენ თუ არ გავართულეთ კანონმდებლობა, მივიღებთ ნახევარფაბრიკატებს. მერიის და ზედამხედველობის რამდენიმე წამი გვაქვს სულ თუ შეიძლება ამ თემაზე ცხადია ჩვენ ვერ ამოვწურავთ ერთი რუბრიკით აღნიშნულ თემას, თუმცა აუცილებლად პირობას ვდებ რომ გავაგრძელებთ ამ თემას და კიდევ ვისაუბრებთ მაშინ, როდესაც ჩვენ კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია გვექნება იმის შესახებ, თუ როგორ მიმდინარეობს საკანონმდებლო ორგანოში აღნიშნული პროექტი, სამშენებლო კოდექსის განხილვა და ცხადია ჩვენ მიუბრუნდებით ამ თემას. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით დღეს ჩვენთან ერთად და ტრადიციულად საინტერესო ანალიზის შემოგვთავაზეთ სამართლებრივი.
იმ პრობლემის, რაც არაერთ ადამიანს გვაწუხებს, აღნიშნული ქვეყნის მოქალაქეს, განსაკუთრებით თბილისის მოქალაქეებს. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ იურიდიული ფირმა BLC-ის პარტნიორი და დამფუძნებელი ალექსანდრა ბოლქვაძე გსტუმრობდა დღეს. საუბრობდით სამშენებლო კოდექსის პროექტზე და ასევე ურბანული განვითარების სამართლებრივი ანალიზის შემოგთავაზად ბატონმა ალეკომ, ასე რომ ცხადია ჩვენ ამ თემას კიდევ მივუბრუნდებით სხვადასხვა გამოშვებებში და აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს, ასე რომ ვთქვათ, პროექტის განხილვებს საკანონმდებლო ორგანოში. უგუმესი მადლობა ელენე, დიდი მადლობა შენ სტუმარს, დიდი მადლობა საინტერესო რუბრიკისთვის ძალიან აქტუალურ თემაზე განსაკუთრებით აი ბოლო მოვლენების შუქზე. ახლა კი სავალუტო მიმოხილვის დროა, საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვის. დავიწყოთ გასული პარასკევის სავაჭრო დღის ბოლოდან, როცა დოლარის ფასი 3 წლის მინიმუმის მაჩვენებელს კვლავ აცდა. დოლარის ინდექსი, რომელიც ზომავს დოლარს 6 ძირითადი ვალუტის საშუალო შეწონილი ფასის მიმართ 9%-ზე მეტი ამაღლდა. ეს პარასკევ დღეს მოხდა, მაგრამ მთელ კვირას თუ შევადარებთ, ანუ გასული კვირა რო შევადაროთ იმის წინა კვირას, გამოვა რომ ინდექსი 1.5%-ით შემცირდა. ანუ გასული 7 კვირიდან 5-ის განმავლობაში დოლარი იაფთებოდა. შეერთებულ შტატებს მიღმა მონეტარული პოლიტიკის უფრო სწრაფად გამკაცრების მოლოდინებმა დოლარი ნაკლებად მიმზიდველად აქცია ინვესტორებისთვის. დოლარზე აგრეთვე ნეგატიურად აისახა ეჭვები, რომ საგადასახადო შემსუბუქება ცუდად აისახება შტატების ფისკალურ დეფიციტზე, რომელიც პროგნოზებით 2019 წლისთვის უკვე 1 ტრილიონი დოლარი გახდება. დოლარის ფასი დავარდა მიუხედავად ფედერალური სარეზერვო ბანკის მიერ რეფინანსირების განაკვეთის უფრო სწრაფად გაზრდის მოლოდინოსა, რაც თავის მხრივ 4 შაბათს გამოსული ინფლაციის მაჩვენებლებით იყო ნასაზრდოები. ამერიკაში ინფლაცია პროგნოზირებულზე სწრაფ ტემპებში წავიდა და იანვარში ეს აჩქარება უფრო შესამჩნევი იყო, როცა ინფლაცია მოძრაობდა თავის სამიზნე მაჩვენებლისკენ. გადავიდეთ უშუალოდ ვალუტებზე, სავალუტო წყვილებზე, 1 ევრო დოლარი და 24 ცენტი ღირს. გასულ პარასკევს სარეკორდო ფასი დოლარი და 25 ცენტი ნახევარი იყო. ასე იაფი დოლარი ევროს მიმართ 2014 წლის შემდეგ არ ყოფილა, რაც შეეხება დოლარის მიმართებას იაპონურ იენთან, 1 დოლარის ფასი პარასკევს 106 იენით დაიხურა, თუმცა აქაც იყო ერთი ანტირეკორდი სავაჭრო ზრდის განმავლობაში, როცა დოლარის ფასმა 15 თვის მინიმუმს 105.5 იენს მიაღწია. 1 წლის მაჩვენებელს თუ გავზომავთ, იაპონური ვალუტა დოლარის მიმართ წელს უკვე მთელი 6%-ით გაიზარდა, გაძვირდა იენი დოლარის მიმართ. თუმცა დოლარის მიმართ გასულ კვირას გაიაფთა გირვანქა სტერლინგი დაახლოებით 9%-ით. ახლა 1 გირვანქა სტერლინგი დოლარი და 40 ცენტი ღირს. კვირის რეკორდული ფასი კი დოლარი და 41.5 ცენტი იყო. რაც შეეხება მიმდინარე კვირას, ესე დატვირთული ეკონომიკური კალენდარი არ არის, არც ამერიკაში, არც სოფლიოში. მიმდინარე კვირაში ბაზრის მოთამაშეების ყურადღების ქვეშ მოექცევა ფედერალური სარეზერვო ბანკის სხდომა მონეტარული პოლიტიკის შესახებ. არის იმედები, რომ ცენტრალური ბანკი მეტმინიშნებას გასცემს მიმდინარე წელს დაგეგმილი რეფინანსირების განაკვეთის ცვლილების შესახებ და დოლარზე აგრეთვე გავლენას მოახდენს უძრავი ქონების გაყიდვების ანგარიში, რომელიც ამ კვირაში გამოვა ამერიკაში. გაველოდოთ ერთად ამ ანგარიშებს და ვადევნოთ თვალი დოლარის კურსს. ამით მე გემშვიდობებით პარასკევამდე. ასპარეს უთმობ ანას, რომ ისიც დაგემშვიდობათ. მადლობა და გემშვიდობებით უკვე საქმიანი დილის დღევანდელი ეთერიდან წინ ქალების ნარატივი გევლდებათ კვანცალაღიძესთან ერთად ზუსტად 11-ზე 3-ზე უნდა დაელოდოთ საქმის კურს ბექაპაციკაძესთან და დავით ჯალაღონიასთან ერთად. ბედნიერ დღეს გისურვებთ და შევხვდებით ისევ ტელეპირველზე ზუსტად 8-ზე.